გამოფენის კონცეფციაში, როგორც სათაურშიც ჟღერს. Идо ის რომ საუბარია ლიბერალიზაციაზე. Ახლა როცა ჩვენ ლიბერალიზაციაზე საბჭოთა მხატვრობის ფარგლებში. Როცა ჩვენ ვიყენებთ ამ სიტყვას ლათინური წარმომავლობისა, რომელიც საფუძველში დევს თავისუფალი თავისუფლება, ცნება, რომელიც საბჭოთა კავშირში არ არსებობდა. Ბუნებრივია თავიდანვე კაფეოთ უნდა განსაზღვროთ, რას ვუწოდებთ ლიბერალიზაციას, რას გულისხმობთ თავისუფლებაში და ზოგადად რას ვარქმევთ იმ ეტაპს, იმ მოვლენას სახელად პოსტსტალინური ლიბერალიზაცია. Მე მახსოვს, როდესაც პირველად ვკითხე ბატონ ედმონდ კალანდაძეს ჩვენ ერთ-ერთი საუბრისას, რომ აი თქვენ გამოხდით ასპარეზზე 50-იანი წლების მეორე ნახევრიდან. Машин უკვე დამთავრებული იყო ყველაზე რთული მონაკვეთი საბჭოთა ისტორიის 30-იანი 40-იანი წლები. Აღარ იყო ეს ტოტალური ტალღა რეპრესიებისა. Ალბათ შედარებით ჰქონდათ შესაძლებლობა თავისუფლად თქვის და არსებობისთვის, იგი ძალიან გაბრაზდა. Იჩხუბა, თქვა რომ არავითარი თავისუფლება არ ყოფილა და რომ მან მთელი თავისი ახალგაზრდობა, სტუდენტობა და შეგნებული ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი გაატარა სწორედ უდიდესი დეფიციტით თავისუფლების. Და იგი ამაში აბსოლუტურად მართალი იყო, ვინაიდან ედმონდ კალანდაძე მისე როგორც ამ და შემდგომი თაობის მხატვრების არაერთმა წარმომადგენელმა საკუთარ თავზე გამოსცა და რას ნიშნავს იყო ხელოვანი დახშულ ტოტალიტარულ სივრცეში და რის ფასად გიჯდება ამგვარ სივრცეში შემოქმედებითი თავისუფლება. ამიტომ ბუნებრივია საბჭოთა კავშირი 50-იანი წლების მეორე ნახევრიდანაც რჩება საბჭოთა კავშირად იგივე დამოკიდებულებით მოქალაქის ხელოვნების მიმართ. Თუმცა მცირედი ცვლილება მაინც იყო, რომელიც უკავშირდება 1953 წელს მომხდარ მოვლენას. 53 წლის 5 მარტს გამოცხადდა ამის შესახებ ოფიციალურად და კარდინალურად შეცვალა საბჭოთა კავშირის ქვეყნის და მისი მოქალაქეების ბედი. გულისხმობთ სტალინის გარდაცვალებას და ისტორიაში მის შემდგომ დაწყებულ ხრუშოვის დათფილვის სახელით ცნობილ მონაკვეთს, რომელიც 10-12 წლის მანძილზე გაგრძელდა 56 წლიდან 1968 წლის ჩათვლით. Სწორედ ამიტომ ექსპოზიციის მომზადებისას ჩვენ ერთი დარბაზი, შუა დარბაზი დავუთმეთ უფროსი თაობის მხატვრებს 30-იანი 40-იანი წლების ფერწერას. დავით კაკაბაძეს, ლადო გუდიაშვილს, თამარ აბაკელიას, უჩა ჯაფარიძეს. Მხატვრებს, რომელთაც მოუწიათ სწორედ ამ ყველაზე რთულ ისტორიულ მონაკვეთში მოღვაწეობა და თავიანთი უდიდესი შემოქმედებითი დიაპაზონის ჩატევა იმ ჩარჩოებში, რასაც სოციალიზმის ჩარჩოები ერქვა. Термини социализми საბჭოთა კავშირში ჩნდება 1932 წლიდან. Ამ პერიოდიდან იღებს ის თეორიულად უმკაცრესად ჩამოყალიბებული დოქტრინის სახეს, რომელიც ისეთვე მნიშვნელოვანია მოქალაქისთვის, როგორც სისხლის სამართლის კოდექსი ხელოვანისთვის უპროსწორად და ისევე უნდა დაემორჩილოს მას. მანამდე კი 1917 წლის რევოლუციის შემდგომ რევოლუციის პირველივე ხანებიდან კომუნისტები იწყებენ იმას, რასაც შემდგომში იდეოლოგიური პროპაგანდა დაერქმევა და მიიღებს საოცრად მასშტაბურ ხასიათს. Ერთ-ერთი პირველი, რასაც მათ ხელი მოჰკიდეს, იყო სწორედ ხელოვნების და ხელოვანის საკუთარ სამსახურში ჩაყენება და ხელოვნების ქცევა აგიტაცია პროპაგანდის იარაღად. იმისთვის, რომ რაც შეიძლება საკუთარი იდეები ფართოდ და ღრმად დაენერგათ, ჩაენერგათ საზოგადოებაში, მასებში, როგორც ისინი თავად უწოდებდნენ და ამისთვის უნდა მოემზადებინათ იდეოლოგია და რასავარია უნდა აღეზარდათ შესაბამისი ხელოვანები. Სწორედ ეს არის ის წინაპირობა, რომელიც 1922 წლამდე საფუძველს მოუმზადებს სოციალიზმის საბოლოო სახით ჩამოყალიბებას. ზოგადად მათი მიდგომა იყო ძალიან ზუსტი. ჯერ კიდევ 1918 წელს ქვეყნდება ლენინის მონუმენტური პროპაგანდის გეგმა, რომლის განხორციელებაშიც მასობრივად იყვნენ ჩართული პარტიის ლიდერები, მათ შორის ნაძეჟდა კრუპსკაია, ლენინის მეუღლე. Და ეს გეგმა გულისხმობდა რუსეთის ყველა დიდ ქალაქში, იქ ასევე წერია, რომ ყველა დიდი ქალაქიდან აიღონ მეფეებთან მოხელეების ქანდაკებები და მათ ნაცვლად დაიდგას რევოლუციის გმირების, პარტიის ლიდერების, ახალი სახეების ქანდაკებები, ბიუსტები, იმისთვის, რომ ისინი მათი პოპულარიზაცია მოხდეს მაქსიმალურად და რაც შეიძლება კარგად გაიცნონ ისინი ადამიანებმა. საერთოდ ლენინს ძალიან ზუსტი დამოკიდებულებები აქვს და აქცენტები ხელოვნებაში, იგი ამბობდა, მისი სიტყვებია, რომ ხელოვნების ყველა სფეროს შორის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის კინო. Და აბსოლუტურად გასაგებია, რას გულისხმობდა, ხო? ეპოქაში, როდესაც ჯერ არ არსებობს ტელევიზია, კინო, რა თქმა უნდა, არის მასობრივი პროპაგანდის ყველაზე ეფექტური საშუალება, რომელსაც გადაიღებ ერთს, გაამრავლებ
უამრავ ასლად აჩვენებ ათობით 1000 ადამიანს და მათამდე თითოეულ მათგანამდე მეტანი მგზავნელს, რისი მეტანაც კიდა. ამიტომ კინო იყო მთავარი აქცენტი, რაც ეხება სახვით ხელოვნებას, ქანდაკებას, ნუ არქიტექტურა თავისთავად სახვით ხელოვნებაში ყველაზე მკაფიო და მკაცრი აქცენტი დაისვა სწორედ მონუმენტურ ქანდაკებაზე. გამომდინარე მისი მასობრივი ხასიათიდან, ხო, განსხვავებით მხატვრობისგან, რომელიც შედარებით კამერულია, ქანდაკება დგას მოედნებზე, ქუჩებში, მასობრივი თავშეყრის ადგილებში და ყოველდღიურად ახდენს გავლენას ათასობით ადამიანზე. ამიტომ მონუმენტური პროპაგანდის გეგმა თავიდანვე მის მიმართ დამოკიდებულება იყო არაჩვეულებრივად სერიოზული და სულ რაღაც ხუთწლიან მონაკვეთში მხოლოდ მოსკოვში დაიდგა 30 ახალი ქანდაკება. Ეს არის 18 წელი, როგორც აღნიშნეთ, რევოლუციიდან სულ ერთი წლის თავზე. ქვეყანა არის ძალზე დღატაკი, მანამდე ომი, შემდეგ რევოლუცია, ამიტომ რა თქმა უნდა იმ მასობრივი უდესი მასშტაბის ბრინჯაოს მონუმენტების და სკულპტურული ანსამბლების გაკეთების საშუალება ამ ეტაპზე რუსეთს არ აქვს, მაგრამ ისინი გამომდინარეობენ იქიდან, რის საშუალებაც აქვთ, მასალად იღებენ ბეტონს, თაბაშირს, ცემენტს და დგამენ ამ ქანდაკებებს, რაც შეიძლება დიდი რაოდენობით. აქ თქვენ ხედავთ მარქსის და ენგელსის ძეგლის გახსნას მოსკოვში, რომელზეც თავად ლენინი გამოდის სიტყვით და მიმართავს ირგვლივ შეკრებილ საზოგადოებას. თითოეული ამ ქანდაკების გახსნას აუცილებლად ახლდა მიტინგი. შეკრებდნენ მუშებს, მიიყვანდნენ, მაქსიმალურად ბევრი ადამიანი უნდა დასწრებოდა ამას და ესეც იყო პროპაგანდის ერთ-ერთი საშუალება, ხო, ეს ორატორული ოსტატობით, მათი მოხიბლა და მათი დარწმუნება იმ იდეებში, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ მოიტანა. ასევე ანდრეევის და ოსიპოვის მიერ მოსკოვში განხორციელებული საბჭოთა კონსტიტუციის პირველი მონუმენტი, რომელიც 1921 წელს გაიხსნა, იდგა სულ 20 წელი, როგორც აღნიშნეთ, ამ დროს ბრინჯაოს საშუალება, ბრინჯაოში გაკეთების საშუალება არ იყო. ეს ქვედა ნაწილი მოპირკეთებული იყო აგურით, ხოლო ზემოთ ბეტონით, ამიტომ გაძლო სულ 20 წელი, შემდეგ გაიღეს, მაგრამ თავის დროზე თავის ფუნქცია მან რა თქმა უნდა შეასრულა. Ანუ ამ ორი მაგალითიდანაც ძალიან კარგად ჩანს დამოკიდებულება ხელოვნების მიმართ. კონკრეტულად რას გულისხმობთ? თუ შევხედავთ ამ ქანდაკებას, ისედაც ცხადი გახდება, რომ კომუნისტებისთვის ხელოვნების მიმართ დამოკიდებულება არის ძალიან ცალსახა. ხელოვნების მხატვრული ხარისხი და რანგი ეწირება მის იდეოლოგიურ მიზანშეწონილობას. ანუ ხელოვნების ნამუშევარი კარგია თუ ცუდი ფასდება არა მისი მხატვრული ხარისხის მიხედვით, არამედ იმის მიხედვით, რამდენად გამოხატავს იმ იდეებს, რასაც მასობრივი აგიტაცია უნდა გაუწიოს საბჭოთა ხელოვანმა. შესაბამისად, მონუმენტური პროპაგანდის გეგმა, ეს გახლავთ პირველი, ყველაზე დიდი პროექტი, რომელიც განახორციელეს კომუნისტებმა რუსეთში და მერე ამგვარი დამოკიდებულება გაიზარდა და გაიზარდა შემდგომი ათწლეულების მანძილზე. ამ აგიტაციურ ისტერიაში ხშირად ესეთ აბსოლუტურ აბსურდებამდე მიდიან ხოლმე. მაგალითად, ეს გახლავთ ჰენინგ კელერის, დანიელი დიპლომატის და კულტურის ატაშეს წიგნი, სახელად „წითელი ბაღი“, რომელიც მან დანიაში გამოსცა 1921 წელს. მანამდე 1917 წლებში ბატონმა კელერმა იმოგზაურა რევოლუციის შემდგომ რუსეთში და ამ წიგნში აღწერა სწორედ ამ მოგზაურობიდან მიღებული შთაბეჭდილებები. 1918 წელს, როდესაც რუსეთის ერთ-ერთ ქალაქში, მაშინ ჯერ კიდევ არ შერისხული ტროცკი, ხსნიდა აი მონუმენტური პროპაგანდის გეგმის შემადგენელ ერთ-ერთ ქანდაკებას და ტროცკი გამოდის სიტყვით ამ გახსნაზე. იგი ამბობს, რომ ამ ქანდაკებას უნდა გამოეხატა ანტირელიგიური იდეა. უნდა ეჩვენებინა, რომ რელიგია, ქრისტიანობა და ზოგადად რელიგია, ეს არის სიბნელე, ეს არის აბსოლუტურად რომოჭმული რამ და საბჭოთა ადამიანს იგი არ სჭირდება თავის ცხოვრებაში. მოგეხსენებათ, რომ ეს დეკლარირებული ათეიზმის სახელმწიფოა და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია პროპაგანდის. და ამიტომ ჩვენ უნდა დაგვედგა ძეგლი ადამიანისა, რომელიც განასახიერებდა ანტირელიგიურ იდეას. და ჩვენ ამისთვის ბევრი ვიფიქრე, თუ ამბობს ტროცკი თავის გამოსვლაში, ვირჩევდით, ვისი ძეგლი დაგვედგა, ვინ იქნებოდა ის მხატვრული სახე, რომელიც ამ იდეას გადმოსცემდა. ვიფიქრეთ ლუციფერზე, კაენზე, მაგრამ საბოლოოდ ჩავთვალეთ, რომ არც ერთი მათგანი პროლეტარიატისთვის დამაჯერებელი არ იქნებოდა, ამიტომ შევაჩერეთო არჩევანი იუდა ისკარიოტელზე. და იგი ავაქციეთ სახეთ, როგორც პირველი მეამბოხე ქრისტეს, ქრისტიანობის და ზოგადად რელიგიის წინააღმდეგ მებრძოლი ადამიანის სიმბოლოდ. და მართლაც გაიხსნა ეს ქანდაკება, იუდა იყო გამოსახული მთელი სიმაღლით, ანუ ნატურალურ სიმაღლეზე უფრო მაღალი. მას ჰქონდა ძალზედ მრისხანე მიმიკა და მუშტად შეკრულ ხელს უღერებდა ზეცას, ანუ
ებრძოდა და ამბოხს გამოხატავდა ღმერთის წინააღმდეგ. ამგვარი ახლა მოღალატის სახე, აქციომი ამბოხის სახეთ, ასეთი, როგორ გითხრათ, თვითმიზნური ინტერპრეტაცია აბსოლუტურად არასწორი, ამას არაერთხელ მიმართავენ შემდგომშიც და ესეც იქნება ნაწილი იმ პოლიტიკისა, კულტურის პოლიტიკისა, რომელსაც ატარებდა საბჭოთა კავშირი. Შესაბამისად, როგორც ვთქვით, პროცესი მომზადებისა სოციალიზმის იწყება მოსვლისთანავე სათავეში და 30-იანი წლებისთვის ეს უკვე აღწევს არაჩვეულებრივად კაცრ პოზიციას და კაცრ პოლიტიკას ხელოვნების მხრიდან. სხვა მხრივ, აი გარდა ვთქვათ ამ მონუმენტური პროპაგანდის გეგმისა, 20-იანი წლები რუსეთში საკმაოდ საინტერესოა. წინა წლების ინერცია ხელოვნებაში ამ დროს ჯერ კიდევ არის შენარჩუნებული და 20-იან წლებში იქნება ძალიან საინტერესო მონაკვეთი რუსული მოდერნიზმის. ისე როგორც საქართველოში, ქართული მხატვრობა 20-იანი წლების არის ასევე მშვენიერი მოვლენა, ამ დროს ნაწილი ქართული მხატვრობის არის ევროპაში და 20-იანი წლების ბოლოსკენ ბრუნდებიან საქართველოში არაჩვეულებრივად გაზრდილი შემოქმედებითი დიაპაზონით და უდიდესი გამოცდილებით, რომელსაც მიიღებენ ევროპაში. წინა წლების ინერცია არაჩვეულებრივად საინტერესო სამხატვრო პროცესები, რომელიც თბილისში ხდებოდა 900-იან, 10-იან წლებში, 20-იან წლებში გარკვეულწილად შენარჩუნებულია. 20-იან წლების მიწურულიდან გამოდიან ასპარეზზე ახალგაზრდა მხატვრები, პეტრე ოცხელი ამ დროს უკვე იწყებს მოღვაწეობას. ანუ 20-იანი წლები ჯერ კიდევ ინარჩუნებს იმას, რასაც მხატვრული ენა და სპეციფიკა ჰქვია ალბათ საინტერესოდ, მაგრამ 30-იანი წლების დასაწყისიდან განსაკუთრებით მისი მეორე ნახევრიდან მასთან ერთად რაც გაიზრდება ცენზურა და ცენზურის სიმკაცრე, ეს ასპექტი დასრულდება. აი ეს საინტერესო ხანა ხელოვნების ისტორიაში და დაიწყება აბსოლუტურად მისგან განსხვავებული, სრულიად საპირისპირო მხატვრული პრინციპებით. ახლა როგორ მოახერხეს ამის გაკეთება? მისთვის გამოყენებულია სრულიად კონკრეტული მეთოდები, რომელიც ზოგადად ყველა ტოტალიტარული რეჟიმისთვის არის ერთი და იგივე. Პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს იყო იზოლაცია გარე სამყაროსგან. რკინის ფარდა, რომელიც ამის განმასახერებელ ტერმინად იქცა. რკინის ფარდის შიგნით არის სოციალისტური სამოთხე, სადაც ცხოვრობს ბედნიერი საბჭოთა ადამიანი, რომელსაც ყავს არაჩვეულებრივი ხელისუფლება და ეს ხელისუფლება ზრუნავს მის განვითარებაზე და კარგ ცხოვრებაზე, ხოლო რკინის ფარდის მიღმა სამყარო საერთპლანეტაზე დამიწაარეს გაყოფილი ორ ნაწილად. არის ხრწნადი ბურჟუაზიული სამყარო, სადაც ცხოვრობენ კაპიტალისტი ღორები, როგორც თქვენ ხედავთ ამ გამოსახულებაზე, სადაც არის მჩაგრველი კლასი კომუნისტური იდეოლოგიის პროპაგანდის მიხედვით, რომელიც მდიდრდება საკუთარი მოქალაქეების ხარჯზე და ეს მოქალაქეები ლამის მონურ პირობებში ხავს და საშინლად აცხოვრებს. Ანუ თავიდანვე 30-იანი წლებიდან უკვე ძალიან მკაცრდება საბჭოთა მოქალაქის გასვლა საზღვრებს გარეთ. თქვენ გახსოვთ ალბათ ბლოკის მიმოწერა, როდესაც მას სამკურნალოდ უნდა წასვლა და ამის საშუალებას არ აძლევენ. საბჭოთა კავშირის საზღვრების გადალახვა შეუძლიათ ერთეულებს, ანუ პოლიტიკურად სანდო სუბიექტებს და ისედაც ნებისმიერ შემთხვევაში კონტროლით სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის აგენტის. Რაც ეხება უდიდეს ნაწილს მოქალაქეებისა, ისინი ცხოვრობენ სრულ ინფორმაციულ ვაკუუმში. ანუ რა ხდება რკინის კედლის მიღმა, თუ პოლიტიკური მოვლენები, რომლებიც მხოლოდ ისე მიეწოდებათ, როგორ ინტერპრეტაციასაც ამას გაუკეთებს სახელისუფლებო ცენზურა, თუ ხელოვნებაში საბჭოთა მოქალაქეს ამის შესახებ განსაკუთრებით 30-იანი წლებიდან ძალზედ ნაკლები წარმოდგენა აქვს. პრაქტიკულად არ აქვს, შეიძლება ითქვას. Да, изоляция არის ერთ-ერთი ყველაზე შემაფერხებელი, ყველაზე სასტიკად შემაფერხებელი ფაქტორი განვითარებისთვის, პიროვნების და შესაბამისად კულტურის. ამიტომ ეს იყო ეს პირველი არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი სანქცია, რომელიც მათ განახორციელეს და ეს თვითე იზოლაცია, რომელშიც მოექცა საბჭოთა მოქალაქე, რა თქმა უნდა, განაპირობებს იმას, თუ როგორი იქნება შემდგომში მისი კულტურა. Да, ეს ალბათ ძალზედ ესეთი ნათელი ფაქტია, ხო? მამოძრავებელი კულტურის განვითარებისთვის, პიროვნების განვითარებისთვის ეს პირველ რიგში არის ცოცხალი კომუნიკაცია და როდესაც ამის საშუალება ისპობა, მაშინ ხდება ძალიან ჯერ შეჩერება ტემპის და მერე შესაძლოა საერთოდ გაჩერდეს, თუ ეს გაგრძელდება უსასრულოდ. Გარდა აი ამ თქვათ რკინის ფარდის ფაქტორისა, რომელიც პირველ ეტაპზევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, შეიქმნა ის მტრის ხატი, რომელიც საზღვარ გარეთიდან ებრძვის საბჭოთა კავშირს და საბჭოთა მოქალაქეს. ეს არის ბურჟუაზიული სამყარო. Და მტრის ხატის იდეა ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია სახელისუფლებო პროპაგანდაში, ამას უზარმაზარი ადგილი უჭირავს, იმიტომ რომ მტერი არის როგორც საზღვარ გარეთ, ისე ქვეყნის შიგნით.
და ხალხის მტრის სახის შექმნა არის ერთ-ერთი ის მიზეზი, რის გამოც ტოტალური რეპრესიები განხორციელდება საბჭოთა მოქალაქეების წინააღმდეგ და მილიონობით სრულიად უდანაშაულო ადამიანი გახდება მისი მსხვერპლი. ამიტომ საბჭოთა მოქალაქე უნდა იყოს ძალიან ყურადღებით, ხო? არის ასეთი ლოგიკა, რომ თუ ვერ ხედავ მტერს, ესე იგი მტერი შენ თვითონ ხარ. Და ეს იწვევს არჩეულებრივად დამახასიათებელ ფაქტორს ჰომოსოვიეტიკუსისთვის, რასაც თვითცენზურა ჰქვია. იმიტომ რომ საბჭოთა მოქალაქე საკუთარ თავს ამუშავებს იმისთვის, რომ გახდეს მორჩილი. ეს ძალიან მარტივი რამ არის. ეს არ არის კავშირი დისციპლინასთან, არ არის კავშირი თქვა სხვა პიროვნ კავშირში სხვა პიროვნულ ჩვევებთან. ეს არის თვითცენზურა, ცენზორი, საკუთარი ცენზორი, რომელიც უზის შიგნით ყველა საბჭოთა მოქალაქეს და მერეც, როდესაც შედარებითი ლიბერალიზაციის პერიოდი იქნება და ეს ლიბერალიზაცია მისცემს არაჩვეულებრივად ფართო განვითარებას კულტურას, ყველა სფეროს, არა მხოლოდ მხატვრობას, მაშინაც კი საბჭოთა მხატვარს ექნება გამომუშავებული ჩარჩოები, რომელსაც არ გასცდება და ამ მხრივის ყოველთვის გააკონტროლებს თავს. ანუ 20-იანი წლების დასაწყისიდან საბჭოთა კავშირში ლენინის პირადი მითითებით უკვე იწყება საკონცენტრაციო ბანაკების მშენებლობა და ეს მერე არაჩვეულებრივ მასშტაბს მიიღებს, როგორც გახსოვთ, და სხვათა შორის რეპრესიების პირველი ფენა შეეხება იმ ფენას, საზოგადოებისა, რომელიც დეკლარირებულად იყო ყველაზე პრივილეგირებული და ყველაზე მნიშვნელოვანი ფენა საბჭოთა საზოგადოებაში, მუშებს და გლეხებს. ანუ გულისხმობთ განკულაკების პროცესს, რომელმაც საოცარი რაოდენობა ამ ადამიანებისა შეიწირა. და 30-იანი წლებისკენ ეს ყველაფერი მედის, რა თქმა უნდა, მზარდი ტემპით და შიდა მტერთან ბრძოლა, ეს არის აბსოლუტურად ყოვლის მომცველი პროცესი, რომელშიც უნდა მონაწილეობდეს საბჭოთა კავშირის თითოეული მოქალაქე. ანუ ეს პირველ რიგში გამოიხატება, რა თქმა უნდა, ძალიან სწრაფ ზრდაში რეპრესიების რიცხვისა და მეორე მხრივ საჩვენებელ სადამშელო პროცესებში, რომელიც ასევე არის ამ პროპაგანდის ნაწილი. თუმცა ჩვენ თუ დავუბრუნდებით აი ამ გარკვეულ დაპირისპირებას სოციალისტური სამოთხისა და ბურჟუაზიულისა, შეიძლება ვნახოთ რამდენიმე აგიტაციური პლაკატი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იყო საბჭოთა პოლიტიკისა, როგორ ცხოვრობს ადამიანი კაპიტალიზმში და როგორ ცხოვრობს სოციალიზმში. ეს სულ რამდენიმე მაგალითს გაჩვენებთ, რომ ეს არ იყოს მოსაწყენი, იმიტომ რომ ეს ასეთი პლაკატური აბსოლუტურად ზედაპირული, საკმაოდ პრიმიტიული ფორმაა, მაგრამ სათქმელი ნათლად არის ნათქვამი. აი აქ ხედავთ ახალგაზრდა ბიჭს, რომელიც დაღონებული მოდეს თავის ვიოლინოთი, იმიტომ რომ კაპიტალისტური ქვეყნის მოქალაქეა და მის ტალანტს და მის უნარებს არავინ არ ავითარებს ხოლო. აქეთ იგივე ასაკის ბიჭი სოციალიზმში უკრავს თავის ინსტრუმენტზე, არაჩვეულებრივ სამხატვრო მუსიკალურ ცენტრში, სიმფონიური ორკესტრის თანხლებით და მას ყველა პირობა ეძლევა განვითარებისთვის. იმიტომ რომ სოციალისტური ქვეყანა უქმნის მას ათეთ პირობებს. იგივე ვთქვათ პროპაგანდის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ საბჭოთა მოქალაქისთვის განათლება არის უფასო, ყველასთვის ხელმისაწვდომი, საყოველთაო და შენდება ამდენი და ამდენი სკოლა და ეს სკოლები არის ასეთი არაჩვეულებრივი. აგერ ჩვენ ვხედავთ ბედნიერ პიონერ გოგონას ყვავილებით, რომელიც დგას თავის სკოლის წინ და ქვემოთ ვხედავთ მისივე ასაკის ბიჭუნას, ამერიკელს, რომელიც აი ესე დანგრეულ სკოლაში სწავლობს და ისიც რომ მივიდა, დახვდა დაკეტილი და ანუ მას წაერთვა განათლების მიღების უფლება. და ანუ აი ზოგადად ვხედავთ, ხო, იყოფა ორ ნაწილად პლანეტა, ეს არის ერთი სოციალისტური ნაწილი, სადაც ადამიანები ტკბებიან ცხოვრებით, სადაც არაჩვეულებრივად ვითარდება მეურნეობა და საუკეთესო პირობები იქმნება მათთვის, ხოლო კაპიტალისტურ სამყაროში მხოლოდ სიკვდილს თესავენ ისინი და არის სიბნელე, ომი, ბოროტების სიმბოლოდ ქცეული. და ეს უკვე რაც ეხება იმას, რაზეც საუბრობდით, ანუ შიდა მტრის სახეს, ხალხის მტრის სახეს, რომელიც ესეთ სახასიათო ნაწილად იქცა საბჭოთა პროპაგანდისა. აი ჩვენ ხედავთ, მოდიან დიდი წარწერით, რომ სიკვდილი ბურჟუაზიას გაუმარჯოს წითელ ტერორს. წითელი ტერორი ნიშნავს რეპრესიებს, ხო? ანუ ნიშნავს ამ ხალხის მტრის წინააღმდეგ მიმართულ ძალიან მკაცრ ზომებს. ხალხის მტერი, რომელსაც ფიზიკურად უნდა გაუსწორდე და მისი ლიკვიდაცია მოახდინო. ეს არის არა ვთქვათ სასამართლო და გამოსასწორებელი სასჯელი, რაც ზოგადად დანაშაულის შემთხვევაში არის მიღებული ყველა ქვეყანაში, არამედ მისი ფიზიკურად განადგურება.
და ეს არის ის ერთ-ერთი მთავარი აქცენტი, რომელიც ყოველთვის იდება მათთან მიმართებაში. კლასობრივი მტერი, რომელიც უნდა განადგურდეს. Და ამ მხრივ, სწორედ ამის პროპაგანდისთვის ეწყობა საჩვენებელი სასამართლო პროცესები. თავიდან ეს იყო ძალზედ გახმაურებული პროცესი ესერებისა, 30-იან წლების დასაწყისში, 30 წელს მე მგონი არის პრომპარტიის ასევე გახმაურებული სასამართლო, სადაც ასამართლებენ ადამიანებს, ეს იღებდნენ კამერით აუცილებლად და შემდეგ აჩვენებდნენ კლუბებში, კინოთეატრებში ფილმის დაწყების წინ და იქ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს კადრები ინტერნეტში, როდესაც ბრაუნდებელი პროკურორი კრილენკო, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი დიდი ჯალათი, წითელი ტერორისა, რომელიც მე თვითონ 1938 წელს ასევე გახდა რეპრესიების მსხვერპლი და დახვრეტა მიუსაჯეს, გამოდის სიტყვით სასამართლო პროცესზე და აი საოცარი რიხით ითხოვს მოღალატეების და მავნებლების დახვრეტას ძაღლებივით. ამ სიტყვებით ამბობს. Და ამ სასამართლოს ხდომას ესწრება უამრავი ადამიანის რიგითი მოქალაქეები და მის ამ სიტყვებს ხვდებიან ტაშით და მკუხარეულაციებით, ძაღლებივით დახვრეტის მოთხოვნას. Და ეს დამოკიდებულება არის, რაც ვრცელდება ზოგადად ადამიანების მიმართ და ემსახურება იმ ძალიან მარტივ ლოგიკას, აი ესეთი პატარა მაგალითი ავიღოთ, ვთქვათ, აქ ვართ 100 ადამიანის სიტყვაზე. 50 ჩვენგანი რომ დააპატიმრონ, როგორც კი აქედან გავალთ, ბახში. დარჩენილი 50-დან 25-ს მეაკითხონ ღამეს აღსვი და წაიყვანონ გაურკვეველი მემართულებით. თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორ იცხოვრებს დარჩენილი თავისუფლებაში, ბრჭყალებში, თავისუფლებაში დარჩენილი დანარჩენი 25 ადამიანი. მუდმივი შეშის ქვეშ, ხო? და ეს შეში არის სწორედ სტიმული აი ამ თვითცენზურის გამომუშავებისა, რომელიც არის ტიპიური ნიშანი საბჭოთა ადამიანისა. ანუ ეს რეპრესიები, რომელიც 21 წლიდან მედის აღმავალი ხაზით და პიკს მიაღწევს 30-იან წლებში, იყო ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი იარაღი ხელისუფლების ხელში მოქალაქეების დამორჩილებისთვის. თუ რისთვის იჭერდნენ საბჭოთა კავშირში ადამიანებს, ამის რამდენიმე ძალიან საინტერესო მაგალითი მოჰყავს ალექსანდრე სოლჟენიცინს, მე რამდენიმეს გაგაცნობთ მათგან. როგორც მოგეხსენებათ, ყველაზე პოპულარული იყო სესხლის სამართლის კოდექსის 58 მუხლი. ეს მუხლი ითვალისწინებდა სასჯელს სამშობლოს ღალატისთვის, კონტრრევოლუციური მოღვაწეობისთვის, ტერორიზმისთვის, ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდისთვის და ამ მუხლით გასამართლდა მილიონობით ადამიანი. Და თუ როგორი ადამიანები ხვდებოდნენ ამ მუხლით ბანაკებში და უსასტიკეს პირობებში ატარებდნენ 10 წლეულებს, იმდენად რომ ზოგიერთი მათგანი ამბობდა, ალბათ მერჩივნა მოესაჯათ დახვრეტა, ვიდრე გულაგში გადასახლება, რისთვის იჭერდნენ ამ ადამიანებს, აი ახლა ნახოთ რამდენიმე მაგალითი. მაგალითად, რუსი ახალგაზრდა მეზღვაური დააპატიმრეს, მიუსაჯეს 10 წელი, იგი გასამართლდა სამშობლოს ავტორიტეტის შელახვის ბრალდებით. Და ეს ბრალდება მას წაუყენეს იმიტომ, რომ სანთებელა, სახელად კაჭუშა, მიხვიდა ინგლისელ ტურისტს. Და ეს ჩაითვალა, რომ ამ ქმედებით მან სამშობლოს ავტორიტეტი შელახა და ამიტომ 10 წელი გაატარა გადასახლებაში. მაგალითისთვის, ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდა, ეს იყო, როგორც ვთქვით, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ბრალდება. ამ ბრალდებით დაიჭირეს და გაასამართლეს დურგალი, სრულიად უბრალო კაცი. ბრალდება არის აგიტაცია პროპაგანდაში, დურგალი გახლდათ ყრომონჯი. როგორ ატარებდა ეს ამ აგიტაცია პროპაგანდას, ძალიან საინტერესოა, ხო? Ანუ რა ჩაუთვალეს ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდად. ეს დურგალი დაიქირავა სოფლის კლუბმა იატაკის გამოსაცვლელად. Და როდესაც შევიდა, ბუნებრივი ავეჯისგან დაცლილი იყო, იქ არაფერი არ იდგა, არც კამი, არც კარა და იდგა მხოლოდ ლენინის ბიუსტი კუთხეში. ამიტომ თავის პიჯაკი, რაც ეცვა და ქუდი, გადაკიდა ამ ბიუსტზე. ამ დროს შემოვიდა, ვიღაცამ დაინახა და გასამართლებულია ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდის გამო. და ამ დურგალის მაგალითი ტიპიურია, იმიტომ რომ სოლჟენიცინის და ძალიან ბევრი გადასახლებული, რომელთა მემუარები არის გამოქვეყნებული, იგონებენ ასობით ძალიან მოხუც, უსუსურ ადამიანებს, ქალებს, მამაკაცებს, რომლებიც წლებს ატარებდნენ გადასახლებაში სწორედ ამ ბრალდებით, ანუ ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდაში ბრალდებით და როდესაც რამე დოკუმენტზე საჭირო იყო ხელის მოწერა, ჯვარსვამდნენ, იმიტომ რომ წერაკითხვა არ იცოდნენ და ამ დროს გასამართლებული იყვნენ მუხლით, რომელიც ძალიან ინტელექტუალურ კომუნიკაციას მოითხოვს ადამიანებთან.
ასევე ერთ-ერთი ძალიან ტრაგიკული მაგალითი პატარა ბიჭები ბავშვების სოფელში კოლმეურნეობაში ჭიდაობდნენ, თამაშობდნენ და ერთ-ერთმა მათგანმა ზურგით ჩამოაგდო რაღაცა პლაკატი კიდე კედელზე. ამის გამო ყველაზე უფროსი მათ შორის ორი ბიჭი გაასამართლეს, ვინაიდან მოგეხსენებათ უფროსად 1935 წელს გამოცემული ბრძანების მიხედვით 12 წელს ზემოთ მოქალაქე სასჯელს იხდის იგივე პასუხისმგებლობით, რაც სრულწლოვანი ადამიანი და ეს 12 წლის ბავშვები გადაასახლეს იმის გამო, რომ თამაშისას რაღაც აგიტაციური პლაკატი ჩამოაგდეს კედლიდან და ასეთი ბავშვი ათასობით იყო ბანაკებში და მათ შესახებ ასევე არაერთი საოცრად ტრაგიკული მოგონება არსებობს. ასე ძალიან საინტერესო მაგალითი ქალბატონი ირინა ტუჩინსკაიასი, რომელიც დააპატიმრეს, როდესაც ბრუნდებოდა ეკლესიიდან. დააპატიმრეს ბრალდებით ეკლესიაში სტალინის სიკვდილისთვის იღუცაო. ამ დროს არ ვიცი მამა ღმერთი თუ ჰყავდათ პროცესზე მოწმედი, იმიტომ რომ რისთვის იღუცა რეალურად ამ ქალმა ვის უნდა სწოდნოდა, მაგრამ დააპატიმრეს, მიუსაჯეს 25 წელი ბრალდებით ტერორში, ანუ სახელმწიფო წინააღმდეგ ტერორში. და როგორც ისევ სოლჟენიცინი არა ბოდიშს ვეხდი, ევგენია გინზბურგი იგონებს თავის არაჩვეულებრივ მოგონებებში, რომ სადაც ის წერს თავის გადასახლების და ამ ისტორიების შესახებ, ევგენია გინზბურგი ამბობს, რომ საბჭოთა კავშირი იყო პარადოქსული ქვეყანა, სადაც ტერორიზმისთვის იხდიდა ბრალს მილიონობით ადამიანი, მაგრამ სადაც არ მომხდარა არც ერთი ტერორისტული აქტი. ალბათ ამ მაგალითების შემდეგ არ უნდა გაგვიჩნდეს კითხვა, რატომ დახვრიტეს ან ტიციან ტაბიძე, ან მიხეილ ჯავახიშვილი, ან კიდე სხვა ბევრი დიდი ჩამონათვალი შეიძლება გავაკეთოთ სახელებისა, რომლებიც ჩვენთვის ნაცნობია, მაგრამ ამის მიღმა არიან მილიონობით ადამიანი, არის მილიონობით ადამიანი, რომლის სახელი და გვარი ჩვენ არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ ესენი ისევე შეეწერენ ამას, როგორც სხვები, ვისი დაკარგვაც იყო უდიდესი დარტყმა ზოგადად კულტურაზე, ამ შემთხვევაში ქართულ კულტურაზე, არა მხოლოდ ქართულზე, თუ საუბრობთ პეტრე ოცხელზე, ეს არის უდიდესი დანაკარგი მსოფლიო კულტურისთვის. სრულიად ახალგაზრდა კაცი, რომელიც 1937 წელს დაიხვრიტა, ეს გახლავთ მისი დახვრეტის ოქმი, რაც ფოტოს გვერდით არის გამოსახულება, რომელიც გამოფენილია ჩვენთან შუა დარბაზში და სადაც ბოლოს წერია ტროიკის მიერ იყო გასამართლებული, რომ მან თვითონ თავი დამნაშავე დარცნო, გასამართლებულია მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე. და მალევე დახვრეტილი, ისე რომ მისმა ოჯახმა ძალიან დიდხანს არ ეცოდა, ცოცხალი იყო თუ არა, ისე როგორც მილიონობით სხვა ადამიანის ოჯახის წევრებმა. ასევე ალბათ არ უნდა გაგვიჩნდეს შეკითხვა, რისთვის დახვრიტეს ადამიანი, რომლის სახელსაც ატარებს ეს შენობა, სადაც ახლა ჩვენ ვართ, დიმიტრი შევარდნაძე, თავის უდიდესი დამსახურებით ქართული კულტურის წინაშე. და ძალიან საინტერესოა, რომ არც ოცხელის, არც დიმიტრი შევარდნაძის ხსენება შემდგომ ათწლეულებში გამოცემულ სახელმწიფოდნეულ ლიტერატურაში არ იქნება. მეტიც უკვე 70-იან წლებში, როდესაც გამოიცა პირველი ალბომი პეტრე ოცხელისა, იქ დასასრულს ავტორი, ქალბატონი, ავტორი ამ წიგნისა, წერს, რომ აი სამწუხაროა, რომ ეს სრულიად ახალგაზრდა მხატვარი, ეს მხატვარი ასე ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიდან და მიზეზი, რატომ წავიდა, ეს არ წერია. ესე როგორც დიმიტრი შევარდნაძის შესახებ, მხოლოდ 80-იანი წლებიდან ჩნდება სტატიები და ნუ მე რა თქმა უნდა ისევ გავიმეორებ ამ შენობასაც მისი სახელი ჰქვია და ჩვენ ვიცით, რომ ყველანი ბალში ვართ ამ ადამიანის წინაშე. იმხელა დამსახურება აქვს მას გაწეული ქართული კულტურისთვის. ჩვენ თუ გავაგრძელებთ ამ აზრს და ერთი წუთით თავს წარმოვიდგენთ ამ ადამიანების ადგილას, ეს არის ძალიან საინტერესო ფოტო, რომელიც გავრცელა საჯარო ბიბლიოთეკის მიერ წარმოებული ძალიან საინტერესო პროექტის ფარგლებში გავრცელდა, ეს არის რომ ციფრული ფოტომატეანე, ასე ჰქვია ამ პროექტს და აქ თქვენ ხედავთ ფოტოს, ეს წყნეთის სკოლა ასახული, ნუ ალბათ არავინ არ გეცნობათ აქედან, მაგრამ ყველანის ხედან და ერთი ადამიანის სახე არის ამოჭრილი. ისინი ასე უკვალოდ ქრებოდნენ ცხოვრებიდან, როგორც ამ ფოტოდან არის გამქრალი ეს ადამიანი და მათ გვერდით ფოტოზე ყოფნაც კი იყო ძალიან საშიში. ამიტომ ასეთ ფოტოებს ალბათ ბევრს ნახავთ ძველ ფოტოალბომებში. ამიტომ როგორც ჩვენ არ გვიჩნდება კითხვა, რატომ იჭერდნენ ამ, რატომ ხვრეტდნენ ადამიანებს, ალბათ ისევე არ უნდა გაგვიჩნდეს შეკითხვა,
რატომ ემორჩილებოდნენ საბჭოთა მხატვრების სოციალისტური ხელოვნების მოთხოვნას. მაგალითისთვის, შუა დარბაზში არის გამოფენილი ეს მშვენიერი ნამუშევარი დავით კაკაბაძისა ელევატორი ფოთში. როდესაც ვუყურებთ ამ სურათს და ვიხსენებთ რა მოტივები და რა მხატვრული პრობლემატიკა აინტერესებდა კაკაბაძეს, ახლა მტკიცება რა თქმა უნდა არ შემეძლია, მაგრამ ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ არა სოციალიზმში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთხოვნა ინდუსტრიალიზაციის თემის ასახვა საბჭოთა მხატვრების მიერ, ამის მოთხოვნა, აი ეს უსიცოცხლო ნილები კაკაბაძეს მხატვრულ ინტერესში სავარაუდოდ არასდროს არ მოექცეოდა. ისე როგორც ვუყურებთ ამ სურათს, ეს არის კორნელი სანაძის მიერ 1932 წელს შესრულებული სურათი აჭარელი ქალი ჩადრით. სადაც ხედავთ არჩეულებრივად საინტერესო მიდგომას ამ მხატვრისა, ფერის ამოცანების მიმართ, ძალიან საინტერესო გადაწყვეტას, ფორმის ფერადოვანი კომპოზიციის და უშუალოდ ეს მოდერნისტულ ხედვას არა. ჩვენთან კი გამოფენაზე კორნელი სანაძე არის წარმოდგენილი აი ამ სურათით. ეს გახლავთ მეჩაია გოგონა, რომელიც შესრულებულია 1957 წელს და თუ ამ ორ სურათს შევადარებთ ერთმანეთს, გაგვიკვირდება, რომ ორივე ავტორი არის ერთი და იგივე მხატვარი, იმდენად დიდია ცვლილება ხელწერაში. და ესეც არ იქნება გასაკვირი, თუმცა ეს აი ამ დოკუმენტებზე მუშაობისას წავაწყდი მხატვართა კავშირის შემდგარი ერთ-ერთი კრების ოქმს. სადაც თემად გამოტანილია სწორედ ეს სურათი კორნელი სანაძისა და პირდაპირ აი სცენას წარმოიდგენთ თვალნათლივ, ესეთი გამოსვლა ამ ოქმში შესული, რომ სანაძე ალბათ იდგა კედელთან და პატარა ბავშვები ტუკსავდნენ, იმიტომ რომ ეს გამომსვლელი ამბობს, რომ განა ეს არის საბჭოთა ქალის სახე, რომ განა ამას უნდა აკეთებდა საბჭოთა მხატვარი და რომ ეს არის მიუღებელი და რომ ეს არის ღალატი იმ ამოცანებისა და მიზნებისა, რაც უნდა ჰქონდეს საბჭოთა ხელოვანს. ამის ფონზე, რა თქმა უნდა, არ გაგვიკვირდება, არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ 50-იანი წლების კორნელი სანაძის შემოქმედება აი ამ სახით არის წარმოდგენილი და მერე კიდევ და კიდევ განვითარდება ეს ტენდენციები, რასაც ამ სურათში ვხედავთ და არა იმაში, პირველ აჭარელ ქალ ბატონში. ამიტომ არც ეს არის გასაკვირი და აბსოლუტურად გასაგებია სიტუაციის გათვალისწინებით. და ეს ორი მთავარი თემა სოციალისტური ხელოვნების ჩვენ დავასახელეთ, ხო? ეს არის ინდუსტრიალიზაცია, ანუ საბჭოთა მშენებლობის ასახვა და მშრომელი ადამიანის თემა, რომელიც ყოველთვის უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი. ასევე არის შუა დარბაზში, სადაც სოციალისტური მონაკვეთი გვაქვს ნაჩვენები, პეტრე ბლოდკინის არაჩვეულებრივი სურათი, ლენინის პორტრეტი, მშვენიერი ფერწერული ნამუშევარი და ეცეთ, ახლა როდესაც ვუყურებთ ამ სურათებს, ხო? მშვენიერი გარეგნობის კაცი დგას წიგნით ხელში, ძალიან კეთილშობილად არის ინტერპრეტირებული მისი სახე. როცა უყურებ ამ ბელადს, აი ამ ესეთი ყალბი ბედნიერებით გაბრწყინებულ ქალს, რომელიც უნდა ასხივებდეს ამ ბედნიერებას და არ გამოდის ეს ბუნებრივად, იმიტომ რომ არ არის ბედნიერი რეალურად საბჭოთა ადამიანი. უყურებ აგერ ფოთის ელევატორი აშენებულ ამ ხელა სამსახური გაუწევია ხელისუფლებას ხალხისთვის. თუ არ შევხედავთ ამ სურათების მხატვრულ ღირებულებას, შინაარსის მიხედვით იდილია ქვეყანაში, ხო? ბედნიერი მშრომელი, მოსიყვარულე ბელადი, აშენებული ფოთის ელევატორი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ჩვენება ბედნიერი ყოფისა არის ძალზედ მნიშვნელოვანი ელემენტი და საბჭოთა მხატვრების მთავარი ფუნქცია, მთავარი დანიშნულება არის სწორედ ეს. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, სოციალიზმი იწყება 1932 წლიდან. ჟდანოვის სიტყვებია, რომ საბჭოთა მხატვრებმა რეალობა უნდა აღბეჭდონ, არა მხოლოდ როგორც ობიექტური სინამდვილე, არამედ უნდა აჩვენონ ის რევოლუციური განვითარების პროცესში. ამ ხელოვნების მიზანია ახალი ადამიანის აღზრდა. გავიხსენოთ სტალინის მიმართვა მწერლების, როცა მწერლებს მიმართავდა, მან თქვა ასეთი სიტყვები და ეს შეიძლება გავავრცელოთ მწერლებიდან ზოგადად ხელოვანებზე, რომ თქვენ უნდა გახდეთ ადამიანის სულის ინჟინრები. სოციალური ინჟინერია, ანუ ახალი ტიპის ადამიან, ახალი სახეობის ადამიანის გამოყვანა, ეს ზოგადად არის ასევე სახასიათო ტოტალიტარული რეჟიმებისთვის. ნაცისტურ გერმანიას ასევე ახასიათებს ეს მიდგომა და საინტერესოა, რომ ეს სწორედ პარალელში ვითარდება, როგორც საბჭოთა კავშირში, ისე ნაცისტურ გერმანიაში. ჩამოყალიბება და გამაგრება იდეოლოგიისა ხდება სწორედ 30-იან წლებში. ამიტომ
იდეოლოგიური იარაღი ხერხები მოქალაქეების მართვისა არის პრაქტიკულად იდენტური. აქ ჩვენ ხედავთ ორ ბელადს, ორი სამყაროსი. ორივე არის კეთილი, მომღიმარი, ბავშვების მოყვარული, თუმცა რეალურად როგორ ექცეოდნენ ისინი ბავშვებს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ისტორიიდან. და ხელოვნების მიმართ მათი დამოკიდებულებაც არის პრაქტიკულად იდენტური. ანუ საბჭოთა და გერმანულ ხელოვნებას ძალიან ბევრი ასხვავებს ერთმანეთისგან, მაგრამ მათ შორის საერთო უფრო მეტია, ვიდრე განსხვავება. ეს გახლავთ პლაკატი გამოფენისა, რომელმაც გერმანიის 12 ქვეყანაში იმოგზაურა და ნახა დაახლოებით 3 მილიონმა დამთვალიერებელმა სახელად გადაგვარებული ხელოვნება. ამ გამოფენაზე იფინებოდნენ ევროპული მოდერნიზმის ბრწყინვალე წარმომადგენლები: ლისიცკი, ლემბრუკი, კანდინსკი, ოტოდიქსი და სხვა. ეს შეიძლება ბევრი ჩამოვთვალოთ ძალიან, ვინაიდან მანამდე, სანამ მზადდებოდა ეს გამოფენა, ადოლფ ციგლერი. დიახ, ეს გახლდათ სახვითი ხელოვნების სახელმწიფო პალატის ხელმძღვანელი, იგი ჰიტლერის პირადი დავალებით გერმანიის მუზეუმებიდან ამოიღებს სურათებს, გაწმენდს ამ მუზეუმებს, როგორც ეს დავალებაში ჟღერდა, გადაგვარებული ხელოვნებისგან. და აი ამ გადაგვარებული ხელოვნებისგან შემდგარი ექსპოზიცია არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელებული ნაცისტების მიერ, სადაც მათ ძალიან მკაფიოდ თქვეს, თუ როგორი უნდა იყოს ნაცისტური ხელოვნება. ეს მხატვრები მოინათლენ ებრაულ-ბოლშევიკურად და ანტიგერმანულად. ისინი ნაცისტური კრიტიკის მიერ გამოცხადდნენ სიმახინჯის პროპაგანდისტებად, ამიტომ არიელი ადამიანისთვის მიუღებლად. შესაბამისად, წარმოდგენილნი არიან მხატვრები, რომლებიც ფართოდ ცდებიან რეალიზმს, ხო და აქ უკვე ვიცით, რაშია პრობლემა. სტალინიც და ჰიტლერიც ხელოვნების მიმართ დამოკიდებულებაში არიან არაჩვეულებრივად კონსერვატორები, ორივე, ერთიც და მეორეც. რეალიზმი არის ერთადერთი დაშვებული მეთოდი ხელოვნებაში. რეალიზმიდან მცირედი გადახვევაც კი, როგორც საბჭოთა კავშირში, ესე გერმანიაში, ითვლება მიუღებლად. ამიტომ ზოგადად აი ეს ასახვა არაჩვეულებრივი სიზუსტით, რომლის საფუძველში საბჭოთა კავშირში დევს ლენინის სიტყვები, რომ ხელოვნება უნდა იყოს გასაგები მუშისთვის და გლეხისთვის, ეს გასაგებობა მათ გამოხატეს ხელოვნების ენის არაჩვეულებრივად გაუბრალოებაში და გამარტივებაში. ხოლო მიდგომა აი ამ თვალსაზრისით, რაც ჩვენ ვთქვით საბჭოთა კავშირში მონუმენტური ქანდაკების თვალსაზრისით, გერმანიაშიც იგივეა და შეიძლება გარკვეულწილად უფრო დიდ მასშტაბებსაც იღებს, ვიდრე საბჭოთა კავშირში. ანუ მონუმენტური ქანდაკება არ განიხილება როგორც ხელოვნების ნიმუში, რომელიც ავტონომიური სამყაროა და დამოუკიდებლად უნდა ვითარდებოდეს, არამედ ის განიხილება როგორც საზოგადოებრივი აზრის და შეგნების ფორმირების საშუალება. თქვენს წინაშე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქანდაკება მესამე რეიხის შესრულებული არნო ბრეკერის მიერ, რომელიც იყო არაჩვეულებრივად ნიჭიერი მოქანდაკე, ვიდრე ჰიტლერის სამსახურში ჩადგა არესტიდ მაიოლის ერთ-ერთი უსაყვარლესი მოწაფე. და ვხედავთ, თუ რას აკეთებს ის 30-იან წლებში. ამისთვის, მონუმენტური ქანდაკებისთვის, გერმანიაში ფინანსები არ იზოგებოდა. გერმანიის მიერ ოკუპირებული ყველა ქვეყანა იყო ვალდებული ბრინჯაოს მარაგები გაეგზავნა მათთვის. და ცნობილია, პიკასომ ერთხელ ერთ პარკში გაზონი იყო შემოღობილი ჯებირით და ეს ჯებირები მოიპარა, მოხსნა, წაიღო სახელოსნოში, სანამ არნო ბრეკერს გაუგზავნიან, ჩვენ გამოვიყენოთ. როგორია ეს ქანდაკება? განსხვავებით საბჭოთა ქანდაკებისგან შიშველია. ხო, საბჭოთა ქანდაკებაში ეს შიშვლე არც მხატვრობაში, ეს კატეგორიულად ტაბუირებული თემაა. ეს კი არის ჰიტლერის რასობრივი პოლიტიკის ნაწილი, იდეის ნაწილი, არიელი ადამიანის გაკეთების შექმნისა, რომელიც ნახევრად ღმერთი იქნებოდა და ეს ქანდაკება განასახიერებს იმ იდეალს, რომელსაც ქმნიან ნაცისტური ესთეტიკის მიხედვით. ნეოკლასიცისტურია, ხო? საფუძველში დევს ადამიანის სხეულის პროპორციული აგება, მაგრამ არის აბსოლუტურად შემზარავი თავის ესთეტიკაში. რა თვალსაზრისით, იმდენად ცივია, იმდენად ნეიტრალურია ესთეტიკურად და იმდენად ეს ჰიპერტროფირებული, ჰეროიკული სახე ამ ადამიანის არის მხატვრულად ყალბი, რომ რა თქმა უნდა იწვევს საოცარ ანტიპატიას. და ასეთი ქანდაკებებით იყო მოფენილი მთელი გერმანია, ისევ როგორც საბჭოთა კავშირი მოიფინა მონუმენტებით, მონუმენტალიზმი, რა
რატომღაც გაიგეს, რომ რაც უფრო დიდს გააკეთებდნენ ეს შექმნი და მონუმენტალიზმს და ის რომ ეს მხატვრული თვისებაა და არა სიდიდით არ მიიღწევა, ეს როგორ ჩანს ნაკლებად ესმოდათ, ყოველ შემთხვევაში საბჭოთა კავშირში ბოლომდე ვერ გაიგეს და დღევანდელი დღის ჩათვლით ეს არ არის გააზრებული ქართულ ქანდაკებაში. ამიტომ აი ეს მიდგომა არის ძალიან ტიპიური და როგორც თქვით ამ ხრევ ძალიან ბევრია საერთოობა, ვინაიდან როგორც ხედავთ, ორივეგან ეს არის არა ხელოვნება, არა თავისთავადი განვითარების პროცესი, არამედ სახელმწიფო სამსახურში ჩაყენებული საშუალება აგიტაცია პროპაგანდისთვის. ისე როგორც საბჭოთა კავშირში, გერმანიაშიც დაიწყო ხელოვნებაზე ტოტალური კონტროლის პროცესი ლიტერატურიდან და მერე გავრცელდა ყველა სხვა სფეროზე. ცნობილია დადგენილება, რომელიც გამოიცა 1932 წელს, და მასში იყო ნაბრძანები, რომ ყველა სახელოვნებო გაერთიანება გაუქმდეს და ჩამოყალიბდეს პროფესიული კავშირები. 1933 წლიდან შეიქმნა საქართველოს მხატვართა კავშირი. კავშირის კონცეფცია გულისხმობდა კადრების ცენტრალიზებას და შესაბამისად ეს უფრო აიოლებდა მის მართვას. ყოველ სისტემატურად ტარდებოდა შეხვედრები, სისტემატურად ეცნობოდათ საბჭოთა მხატვრებს რა უნდა დაეხატათ და როგორ. მე ახლა გაჩვენებთ დოკუმენტს, რომელიც გასვლისას შეგიძლიათ ნახოთ შუა დარბაზში. ეს არის შემოქმედებითი თემატური გეგმა, რომელიც 1927 წელს მხატვართა კავშირმა მისცა მხატვრებსა და მოქანდაკეებს. აქ გაწერილია ის თემები, რომელიც უნდა დახატონ მხატვრებმა და გააკეთონ ქანდაკებაში მოქანდაკეებმა. Ну, არის მთელი ჩამონათვალი, კოლმეურნე გლეხი, კახეთის პეიზაჟის ფონზე, მოგეხსენებათ მარტო პეიზაჟის გამოსახვა, სოც რეალისტური კრიტიკის მხრივ ფასდებოდა გამოსადეგარ ხელოვნებად, გამოსადეგარ მხატვრობად, ვინაიდან იქ თუ რამე კონკრეტული სიუჟეტი არ იყო ასახული, ახლა მარტო პეიზაჟი მისთვის იყო საინტერესო მაშინ. Да, ამ ჩამონათვალში მაგალითად ნუ ერთი არის ძალიან საინტერესო, კოლმეურნეები ხვდებიან წითელ არმიელს და ეს წითელ არმიელი მათ უყვება პარტიზანულ ისტორიებს. ძალიან საინტერესოა რა ხერხით, აი რა მაქინაციებით შეიძლება გადმოსცეს მხატვარმა ვერბალურად ეს კაცი ახლა პარტიზანული დაპირისპირების ისტორიას ყვება თუ კომბლეს ზღაპარს, აი ეს როგორ უნდა აჩვენო მხატვრობაში, მაგრამ დაკვეთა არის ასეთი, ხო? იმიტომ რომ სურათის მთავარი ფუნქცია არის იდეოლოგია და მისი იდეოლოგიური მიზანშეწონილობა და მისი მხატვრული ხარისხი ამას ეწირება. რეალიზმის მოთხოვნა, ის თემები, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ, ანუ ინდუსტრიალიზაციის ასახვა, ბელადების პორტრეტები, მშრომელი ადამიანი, 40-იანი წლებიდან ემატებათ საბჭოთა მხატვრებს თემა მეორე მსოფლიო ომი, მსხვერპლის იდეა, გმირის იდეა, უძლეველი საბჭოთა არმიის, წითელი არმიის იდეა, რომელიც ასევე ფართოდ აისახება საბჭოთა ხელოვნებაში. Да, айс мидгома, რაც თქვით, გავიხსენეთ ლენინის სიტყვები, რომ იგი მოითხოვდა გასაგებობას ხელოვნებისგან, რომ ხელოვნება უნდა იყოს გასაგებე მოშისვეს და გლეხისთვის. აქ ამიტომ საბჭოთა რეალიზმი პრაქტიკულად მიდის ნატურალიზმამდე. Да შემთხვევითი არ არის, რომ საბჭოთა კავშირში იდეალად არის აღიარებული პერედვიჟნიკების მხატვრობა, რომლებსაც სწორედ ეს ფოტოგრაფიულად ზუსტი ფერწერული მუშაობა ახასიათებდათ. თუმცა განსხვავებით სოციალისტი მხატვრებისგან, თქვენ ხედავთ რეპინის ცნობილ სურათს ბურლაკები ვოლგაზე. Да, ხედავთ ესეთ ღარიბ ადამიანებს, რომლებიც დაკონკილტანსაცმელში არიან და რქოსანი ცხოველებით არიან შებმული, ეზიდებიან უზარმაზარ სიმძიმეს. Და ჩვენ აქ ხედავთ რეპინის პოზიციასაც, ხო? იგი სოლიდარულია ამ ადამიანების მიმართ. Და საერთოდ პერედვიჟნიკული მხატვრობა ზოგადად იყო ძალიან კრიტიკული და სოციალური კრიტიკა ჟღერდა სწორედ მათი სურათებიდან. Ანუ საბჭოთა მხატვარს კი ეს არჩევანი არ აქვს, ხო? იგი კრიტიკული ვერ იქნება. Ანუ ეს უნდა იყოს ოპტიმისტურად პერედვიჟნიკული. თან უნდა ხატოს აი ესეთი ზუსტი ფოტოგრაფიული მანერით და ის რაც საინტერესოა პერედვიჟნიკების მხატვრობაში, ანუ ეს დამოკიდებულება და პოზიცია არ უნდა გამოთქვას. ამიტომ
ეს აბსოლუტურად ყალბი პათოსით გაჟღენთილი თემატიკა და ნატურალიზმამდე დასული რეალისტური მანერა იქნება ის ყველაზე მახასიათებელი თვისება, რასაც შეიძენს სოციალისტური ხელოვნება, როგორც თქვით, განსაკუთრებით 30-იანი წლების მეორე ნახევრიდან, იმიტომ რომ მანამდე ჯერ კიდევ ინერციით ვრცელდება ის, რაც იყო წინა წლების ხელოვნებაში. ანუ ვულგარიზაციას ეს მანერა, სოციალიზმის ეგრეთ წოდებული მხატვრული მეთოდი აღწევს სწორედ 30-იან-40-იან წლებში და აქვე აღნიშნოთ ცალსახად, რომ ქართული მხატვრობის ყველა თაობაში და მათ შორის ამ თაობაშიც იყვნენ არაჩვეულებრივი ინდივიდები, რომლებიც ქმნიდნენ განსხვავებულსა და ძალიან მაღალი რანგის ხელოვნებას. ეს ალექსანდრე ბაშბეუქმელიქოვი იქნება, სერგო ქობულაძე, ალექსანდრე ციმაკურიძე თუ სხვები, მაგრამ აქ საუბარია საერთო ფონზე და საუბარია იმ საერთო მოთხოვნაზე, რომელიც უნდა დაეკმაყოფილებინა საბჭოთა მხატვრობას. და ბოლოს, აი ამ ზოგადი დახასიათების, რომ დავასრულოთ, ამდენი უბედურების შემდეგ აღნიშნოთ ერთი უდავოდ პოზიტიური ფაქტორი, რომელიც ახლდა საბჭოთა ხელოვნებას. რას გულისხმობთ? ნებისმიერი კულტურა სხვადასხვა შეფარდებაში გააჩნია, თან რა ტიპის კულტურაზე ვსაუბრობთ, მაგრამ ნებისმიერი კულტურა თავის თავში მოიცავს ორ ასპექტს. ეს არის კონსერვაცია და ნოვაცია. კონსერვაცია გულისხმობს არსებული მხატვრული ტრადიციის, არსებული კულტურული მონაპოვარის შენარჩუნებას, ხოლო ნოვაცია რეაგირებს ეპოქაზე, რეაგირებს ცვლილებებზე და იმ მხატვრულ პრობლემატიკაზე, რომელიც დგას კონკრეტულ ეპოქაში. დასავლეთ ევროპის ქვეყნებში და ამერიკაში ბუნებრივია გასაკანი მეტი მიეცა ნოვაციას. საბჭოთა კავშირში ნოვაცია არ ვითარდებოდა საერთოდ, არა, ეს ფაქტორი დახშული იყო მისი განვითარების, მაგრამ რაც ეხება კონსერვაციას, საბჭოთა სამხატვრო მეთოდს თუ სამხატვრო სწავლების მეთოდს თუ გავიხსენებთ, აი ამ კონსერვაციის ფაქტორმა მოახერხა ის, რომ სამხატვრო სკოლის რანგი იქნა შენარჩუნებული და ეს პრინციპში შეიძლება ჩავთვალოთ იმ ერთადერთ პოზიტიურ ასპექტად, რაც ახლავს სოციალისტურ ხელოვნებას. ამ ეს დანერგილი კონსერვაცია და აი ამ პირობებში გამოდიან ასპარესზე 1950-იანი წლების მეორე ნახევრიდან მხატვრები, რომელსაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ და აქ უკვე გადავიდეთ იმ კონკრეტულ წინამდებარე მოვლენებზე, რამაც გამოიწვია მოვლენა, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ პოსტსტალინურ ლიბერალიზაციას ქართულ მხატვრობაში. როგორც აღნიშნეთ, ეს განახლების პროცესი დაიწყო სტალინის ცვლილებების პროცესი დაიწყო სტალინის გარდაცვალების შემდეგ. სულ რაღაც 3 წლის თავზე 1956 წელს საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ყრილობაზე სახელმწიფოს მეთაური ნიკიტა ხრუშოვი გამოდის 1-საათიანი სიტყვით და ეს სიტყვა მიჩნეულია ისტორიულად, ვინაიდან არის ერთგვარი წყალგამყოფი წინა და შემდგომ ეპოქებს შორის. სტალინის გარდაცვალების შემდეგ პირველ რიგში მოხდა არაჩვეულებრივად ეს ნებათაღელვა და შიდა დაპირისპირება პოლიტიკური გავლენების ხელში ჩაგდების და გადანაწილებისთვის. ხრუშოვის გუნდმა ეს დაპირისპირება მოიგო. როგორც გახსოვთ, მალევე დახვრეტენ ბერიას და ბერიას ბანდას, როგორც ის იწოდება ოფიციალური სამაუწყებლო საშუალებების მეშვეობით და 56 წელს ნიკიტა ხრუშოვი თავის ისტორიულ გამოსვლაში, რომელსაც სახელად ჰქვია პიროვნების კულტის და მისი შედეგების შესახებ, გმობს სტალინის მოღვაწეობის აბსოლუტურად ყველა სფეროს. ეს გამოსვლა დახურული დელეგატების დახურულ სხდომაზე გაიმართა, მხოლოდ მერე გაეგზავნა დაბეჭდილი სიტყვა პარტიულ ორგანოებს და ამის შემდეგ გავრცელდა ხალხში. გამოქვეყნებით ეს გამოქვეყნდა საკმაოდ მოგვიანებით, ჯერ ფრაგმენტები და სრულად, მე მგონი, 80-იანი წლების ბოლომდე არ იყო გამოქვეყნებული. ჩვენ შევჩერდეთ სულ რამდენიმე აქცენტზე ამ სიტყვისა და ეთქვათ იმის გასააზრებლად, თუ რატომ იყო ეს ასეთი მნიშვნელოვანი. მოხსენების ძირითადი იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ ნიკიტა ხრუშოვი ერთმანეთს ადარებს ლენინისა და სტალინის მოღვაწეობას და ლენინს ბრალსდებს, სტალინს, ბოდიში ვიხდი, ბრალსდებს ლენინური ანდერძის ღალატში და იმაში, რომ მან უღალატა მის მემკვიდრეობას და აბსოლუტურად სხვა გზით წაიყვანა, წარმართა თავის სახელმწიფოებრივი, თავის პოლიტიკა. აი აღნიშნულია, რომ ლენინიო იშვიათად მიმართავდა მკაცრ ზომებს თავის მოწინააღმდეგეების მიმართ, მიმართავდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც საუბარი იყო
ძალზედ საშიში მტერზე, აი ესერებს ასახელებს ასეთად ან კულაგებს და ამ შემთხვევაში გამართლებული იყო ლენინის სისასტიკე, მაგრამ სტალინმაო ეს მერე გააფრთხილა აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანებზე და მისმა რეპრესიებმა მიიღო საშინელი მასშტაბი. ძალიან საინტერესოა, რომ ამას ამბობს ნიკიტა ხრუშოვი, რომელიც თვითონ გახლდათ ერთ-ერთი აქტიური შემოქმედი სტალინური რეპრესიებისა მისი მუშაობის დროს უკრაინაში. და სწორედ ხალხის ტრის წინააღმდეგ მებრძოლი ძალზედ დამსახურებული ადამიანია. უამრავი ადამიანი ხავს თვითონ ამ ბრალდებით გასამართლებული, მაგრამ ახლა უკვე ცვლის პოლიტიკას და ცვლის, რომ სტალინის კულტი უნდა დამთავრდეს, ვინაიდან მისი მოღვაწეობის ყველა სფერო იყო ძალზედ ნეგატიური, იყო გადაჭარბება ძალაუფლების და იყო ბოროტება. იგი აკრიტიკებს რეპრესიებს. საინტერესოა ისიც, რომ ამ რეპრესიების მსხვერპლს, რამდენიმე მსხვერპლს ასახელებს და მათ შორის ძალიან დიდი გულისტკივილით იხსენებს რობერტ ეიხეს, ეს გახლდათ ლატვიელი ნკავედაშნიკი, რომელმაც თვითონ პირადად 17,000-ზე მეტი ადამიანი გაასამართლა და 4,762 ადამიანს მიუსაჯა დახვრეტა. Და აი ამას იგონებს ხრუშოვი ცრემლით, რომ ეს არის მსხვერპლი რეპრესიის, ეს ადამიანი. მსხვერპსაც ასახელებს, მაგრამ ამ ეხეზე განსაკუთრებით ჩერდება. თუმცა რეალურად რომ შევაფასოთ, მისი ასეთი მკაცრი პოზიცია გამოთქმული სტალინის მიმართ იყო პოლიტიკური ოპონენტების დაშინებისთვის უფრო მეტად გაკეთებული და საკუთარი პოზიციების გამაგრებისთვის, ვინაიდან ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა ძალიან კარგად ვიცით, რომ ხრუშოვი არც პროგრესული პოლიტიკოსი არ იყო, მით უმეტეს არც ჰუმანისტი და მისი ეს გამოსვლა არის ემსახურებოდა იმას, რომ საკუთარი პოზიციები გაემყარებინა, კიდევ ერთხელ გაუსვათ ამას ხაზი და შეექმნა ილუზია განსხვავებული მართვისა. მართალია, ამის შემდეგ საბჭოთა კავშირში დაიწყება მასობრივი პროცესი რეპრესირებული ადამიანების რეაბილიტაციის, მაგრამ სამაგეროდ ხრუშოვი თვითონაც აწარმოებს არაჩვეულებრივად მძლავ რტალღას რეპრესიებისა და ახალი ადამიანები მოხვდებიან ციხეში ზოგიერთი მეორედ და მესამედ. და საერთოდ მისი მმართველობა უკავშირდება არაერთ სამარცხვინო ფაქტს საბჭოთა კავშირის ისტორიაში. ერთი უშუალოდ თბილისში განხორციელდა, ეცოტა ქვემოთ, სადაც ახლა ჩვენ ვართ, მშრალ ხიდთან იდგა სტალინის ძეგლი. და 1956 წელს ქართველები ემზადებიან აღნიშნონ მისი გარდაცვალების მესამე წლისთავი. ამ სიტყვამ, სტალინის კულტის დამხობის შესახებ, ეს სიტყვა ქართველების მიერ იყო გაგებული როგორც ნაციონალური შეურაცხყოფა და ამან ძალზედ დიდი პროტესტი გამოიწვია ქვეყანაში. ამიტომ სტალინის გარდაცვალების დღისთვის მის ძეგლთან დაიწყო შეკრება, მიტინგები, ორგანიზატორი იყო ახალგაზრდების სტუდენტების ჯგუფი და ამ შემდგომ დღეებში, ეს 4-5 მარტს დაიწყო და შემდგომ დღეებში ამ მიტინგებმა მიიღო მასობრივი ხასიათი, გავრცელდა გორში, ბათუმში, სხვადასხვა ქალაქებში, ნუ ეპიცენტრი ბუნებრივია იყო თბილისი და მილიცია, რომელიც აკონტროლებდა ამ შეკრებებს, უკვე აშკარად ხედავდა, რომ ყოველდღიურად საპროტესტოდ გამოსული ადამიანების რაოდენობა იზრდებოდა და პროცესი მალე გახდებოდა უმართავი, ასეც მოხდა. 9 მარტს ახალგაზრდების ჯგუფი შეიჭრა მაშინდელი კავშირგაბმულობის შენობაში და აქ უკვე მობილიზებულმა სამხედროებმა მომიტინგეებს გაუხსნეს ცეცხლი. ოფიციალური მონაცემით მაშინ დაიღუპა მხოლოდ 21 ადამიანი, აქედან ყველაზე ახალგაზრდა გახლდა 15 წლისა. მაგრამ არაოფიციალური მონაცემით ჩვენ ვეცით, რომ რიცხვი განისაზღვრება ასობით და თუ როგორ მოექცნენ გარდაცვლილების ოჯახის წევრებს, ეს კიდევ ცალკე თემაა, როგორ არაძლევდნენ მათ ნორმალურად გამომშვიდობების უფლებას და როგორ იყო მკაცრად გასაიდუმლოებული თუნდაც დაკრძალვის ადგილი და დრო, იმიტომ რომ არავინ არ დასწრებოდა ამ დაკრძალვას გარდა ოჯახის წევრებისა და სუკის აგენტებისა. ასევე 1962 წელს მოხდა კიდევ ერთი დახვრეტა მიტინგის უკვე რუსეთში, როსტოვის ოლქში, ქალაქ ნოვოჩერკასკში, სადაც ასევე გაუხსნეს ცეცხლი მომიტინგეებს და იქაც ასობით ადამიანი დაიღუპა. რაც ყველაზე გასაკვირია, განსხვავებით თბილისისგან, სადაც მომიტინგეებისგან პოლიტიკური მოთხოვნები ისმოდა,
ნოვოჩერკასკის მიტინგი, ეს იყო აბსოლუტურად სოციალური მოთხოვნები ჰქონდათ ამ ადამიანებს, რომლებიც გამოვიდნენ პროტესტის გამოსახატად, ხორცსა და პროდუქცია მოემატა ფასებმა. Და ამას აპროტესტებდნენ, დიდი სურათები ეჭირათ ხელში ლენინის და მოაბეჭდნენ მწყობრად. არანაირად არ უნდოდათ, არანაირად დაუმორჩილებლობის ოდნავი გამოხატვაც კი. Მაგრამ მათაც საშინლად გაუსწორდნენ, იქაც დაიღუპა უამრავი ადამიანი და მიქოიანის ხელმძღვანელობით კრემლიდან მოხერხდა საოცარი ორგანიზება, რომ პრაქტიკულად არ გახმაურებულიყო ეს ამბავი. მეორე დღეს გაზეთები გამოვიდა ისე, რომ ერთი სიტყვას არ აწერა მომხდარის შესახებ და აი მოგვიანებით უკვე 90-იან წლებში ქალბატონი, რომელმაც აიღო საკუთარ თავზე ნოვოჩერკასკის ტრაგედიის მემორიალური ფონდის შექმნა და ამ ამბის გამოძიება, მაშინ ამ მიტინგის დახვრეტის დროს გახლდათ 15 წლისა სკოლის მოწაფე და პარალიზება დაემართა ჭრილობის შემდეგ, ანუ გადაადგილდებოდა შემდგომში ეტლით. Და ამ ქალბატონს არ მისცეს გოგონას მაშინ სკოლის დამთავრების საშუალება, ვერ დაამთავრა სკოლა, იმიტომ რომ ეტლით რომ მივიდოდა, ეს შეკითხვებს გააჩენდა თუ რა დაემართა, რატომ აღმოჩნდა ეტლში და ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა რო არ დასჭირვებოდა, უბრალოდ მარტივად გადაწყვეტეს ეს ამბავი და სკოლა არ დაამთავრებინეს. Ეს ორი ფაქტიც მეტყველებს, რომ საბჭოთა კავშირი რა თქმა უნდა რჩება, საბჭოთა კავშირად ტოტალიტარულ სახელმწიფოდ უსასტიკესი დამოკიდებულებით საკუთარი მოქალაქეების მიმართ და ერთი ადამიანის სიკვდილი, თუნდაც ეს ერთი ადამიანი იყო სტალინი, რეალურად არაფერს არ ცვლის. Მაგრამ მაინც ეს იყო ძალიან დიდი იმედების ხანა, როგორც ჩანს ადამიანი კოდირებულია, მასში კოდირებულია ეს ოპტიმიზმი და ოდნავი ცვლილებაც კი უჩენს უკეთესი მომავლის იმედს და ამ პერიოდში ეს იმედი აშკარად გახდა ნაწილი საბჭოთა მოქალაქის ოცნებისა, რომ რაღაც შეიცვლებოდა უკეთესობისკენ. Და ეს იმედები ერთი მხრივ არის ძალიან დიდი იმპულსი ხელოვნების განვითარებისთვის და მეორე მხრივ კონტროლი, ანუ ის თვითცენზურა, რომელიც ჩვენ არაერთხელ აღნიშნეთ, იმდენად დიდი იყო მაინც, რომ ხელოვანები, გავიმეოროთ ისევ, თვითონ იდგენენ იმ ჩარჩოებს, რომელსაც ყველაზე თამამიც კი მათ შორის არ გასცდება. Არის თავიდან იწყება პროცესი ერთგვარი ფრთხილი გამოვლინებით, ოდნავი შესუსტებით საბჭოთა კრიტიკის. Და როდესაც ასპარეზზე 1950-იანი წლების მეორე ნახევრიდან გამოდიან ეს მხატვრები ედმონდ კალანდაძე, თენგიზ მირზაშვილი, ზურაბ ნიჟარაძე, ალექსანდრე ბანძელაძე, დიმიტრი ერისთავი და ასე შემდეგ, უმეტესობა მათგანი ამ გამოფენაზე არის წარმოდგენილი, მათ წინაშე აშკარად არის გამოწვევა ქართული მხატვრობის არსობრივი განახლებისა. Უნდა აღნიშნოთ ის, რომ მათ ინტერესში ექცევა იმპრესიონისტულ და პოსტიმპრესიონისტულ ეტაპზე აქტუალური ამოცანები, რომელიც მსოფლიო მხატვრობამ გაიარა თითქმის ნახევარი საუკუნის წინ. საქართველოში ეს იქცევა სიახლეთ და გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ეს ადამიანები, რომლებიც მოდიან, მოაქტარა ჩვეულებრივი მდიდარი ფერწერული პალიტრა, და ორიენტირებენ სწორედ იმპრესიონისტულ და პოსტიმპრესიონისტულ ეტაპზე, ბუნებრივია მათ წარმოდგენა არ აქვთ რა ხდება საბჭოთა კავშირის საზღვრებს მიღმა, ანუ რა ხდება ევროპულ და ამერიკულ ხელოვნებაში. Და ეს სამხატვრული ძიებები და მხატვრული პრობლემატიკა, რომელიც იქ ვითარდება საბჭოთა მხატვრებისთვის, არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. ვინაიდან იზოლაციის ფაქტორი ისევ არსებობს, საბჭოთა მოქალაქე ისევ ცხოვრობს აბსოლუტურად დახშულ ინფორმაციულ სივრცეში და ეს ძიებები, რომელსაც ევროპის და ამერიკის ხელოვნება გადის უკვე დაწყებულ პოსტმოდერნისტულ ეტაპზე, მისთვის უცნობია. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული ამ თაობის ასპარეზზე გამოსვლისთვის იყვნენ უფროსი თაობის მხატვრები, ვალენტინ შერბილოვი, არაჩვეულებრივად საინტერესო ფიგურა, რომელიც 40-იან წლებში წინ არჩუნებს ინტერესს იმპრესიონიზმის მიმართ და ეს მხატვრები ამ თაობისა მას ძალიან ემადლიერებიან და ამბობენ, რომ ბევრი ისწავლეს ძალზედ მისგან. Ასევე ერთ-ერთი სტიმული იყო 1957 წლის 14 მაისს გამართული ეროვნულ გალერეაში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ლადოგუდიაშვილის რეტროსპექტული გამოფენა. Ამ გამოფენაზე წარმოდგენილი იყო 800-მდე ნამუშევარი გუდიაშვილის, დაწყებული მისი ადრეული პერიოდიდან ჩათვლით იმ პერიოდისა, ან 50-იანი წლების, პრაქტიკულად მთელი შემოქმედება და როდესაც მომზადდა ეს გამოფენა, წინა დღეს ეს ტრადიცია იყო, აუცილებლად მიდიოდა შეფასებისთვის კომისია და ნახულობდა და შემდეგ ის გადაწყვეტდა, უნდა გაიხსნას გამოფენა თუ არ უნდა გაიხსნას. Комиссия მევიდა და გაწყვიტა, რომ არ უნდა გაიხსნას, იმიტომ რომ ეს არ უნდა ნახოს საბჭოთა მოქალაქე, მაგრამ ეს ხდება მხოლოდ წინა საღამოს.
და მეორე დღეს დათქმულ დროს რუსთაველის მხრიდან გალერეის კართან შეგროვდა უამრავი ადამიანი, რომელიც მოვიდა გუდიაშვილის სანახავად. და როდესაც გაიგეს, რომ გამოფენა არ გაიხსნება, მაშინ მოხდა, ალბათ საბჭოთა ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ამბავი ამ მხატვრებმა და ისინი ამას ძალიან დიდი სიამაყით იგონებენ, ბატონი ედმონდიც, ლევან ცუცხირიძე, ჯიფსონ ხუნდაძე, რომ მათ შეკრიბეს ესეთი ღონიერი ბიჭები. მოახდინეს მობილიზება, გავიდნენ კართან და ძალით შეაღეს გალერეის კარი. და კარის გაღების შემდეგ, რა თქმა უნდა, ხალხი შევიდა, მერე უკვე ვეღარ შეაჩერებდნენ ხალხის ნაკადს, ნახეს ეს გამოფენა და ამან გამოიწვია პრაქტიკულად ნაღმის ეფექტი. და თითოეული მათგანი აღნიშნავს, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ გამოფენიდან მიღებული შტაბის ჩდილება ამათი შემოქმედების შემდგომი განვითარებისთვის. რა ნახეს ამ გამოფენაზე? ნახეს პირველ რიგში უდიდესი განსხვავება გუდიაშვილის პირველი და შემდგომ პერიოდში განვითარებული მხატვრული ძებების საერთმანეთისგან. ნახეს ის, რომ შესაძლებელია ტოტალიტარულ დახშულ სივრცეში დარჩე მხატვრად კონდეს საკუთარი მხატვრული სამყარო და არ იქცე რეჟიმის მეხოტბედ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს მათთვის როგორც უფროსი მხატვრის მაგალითი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ერთის მხრივ თითქოს მიუხედავად იმისა, რომ კულტურის პოლიტიკაში 50-იანი წლების მეორე ნახევარშიც არაფერი შეცვლება, ისევ ძალაში რჩება ინფორმაციული ვაკუუმი და რკინის ფარდა, ისევ არის მოთხოვნა ნახატშიც და ფერშიც რეალისტური მხატვრობის ფარგლებში დარჩენისა. მართვა და ცენზურა ისევ არის ცენტრალიზებული. მიუხედავად ამისა, კრიტიკაში ჩნდება უკვე ის ელემენტები, რომელიც 30-იან და 40-იან წლებში არ შეიძლებოდა გაჟღერებულიყო. მაგალითისთვის, რამდენიმე პირველი მხატვართა კავშირის ყრილობაზე გამოდის მოქანდაკე ნიკოლოზ კანდელაკის სიტყვით და იგი ამბობს, რომ პიროვნების კულტმა მიგვიყანა ფოტოგრაფიზმამდე და ეს იყო დამღუპველი საბჭოთა ხელოვნებისთვის. ამის ამხელა ტრიბუნიდან ხმამაღლა თქმა ადრე, რა თქმა უნდა, იყო წარმოუდგენელი. ერთი კრიტიკოსი წერს, რომ ცდება ის, ვინც ფიქრობს, რომ ყველა მხატვარი ერთიმეორეს უნდა ჰგავდეს. ახლა ეს დიდი ჯეშმარიტება არ არის, რა თქმა უნდა, დიდი აღმოჩენა არ არის, მაგრამ ადრე ყოველ შემთხვევაში ეს ფაქტორი გამოვლენილი ინდივიდუალიზმისა, ყველაზე მკაცრ მონაკვეთში საბჭოთა ხელოვნებისა არ იყო მისასალმებელი, იმიტომ რომ ტოტალიტარიზმს ინდივიდი არაფერ არ სჭირდება. მას სჭირდება ერთიანი ნაცრისფერი მასა ადამიანებისა, ხო? და აი ეს კრიტიკოსი ამბობს, რომ არ უნდა ჰგავდეს ყველა მხატვარი ერთი და ერთი მეორეს, რომ მხატვარი რა თქმა უნდა იყოს სოციალისტური ბედნიერი რეალობის ამსახველი, მაგრამ ზოგჯერ ამძიებებში ისინი აფასებენ ახალგაზრდა მხატვრების მიერ მოტანილ ნოვაციას. გადახვევებიც არის, ადგილი აქვს შინაარსის უარყოფას ფორმის ხარჯზე, მაგრამ მეორე მხრივ ახალგაზრდების შემოქმედებაში ისე აღარ ვლინდება ერთფეროვნება, სიყალბე და დიდაქტიკა, როგორც ეს იყო ადრე. ანუ პრაქტიკულად ეს კრიტიკოსი ჰგმობს იმას, რაც იყო წინა ათწლეულების ხელოვნებაში და ეს არჩეულებრად ახალი სიტყვაა საბჭოთა კრიტიკაში, ვინაიდან ადრე ასეთ შეფასებები არის მოდა პირიქით. რაც უფრო ყალბი, დიდაქტიკური და ერთფეროვანი იყო სურათი, მით უფრო იწვევდა მოწონებას ცენზურის მხრიდან. ანუ აი ამ ჩაკეტილი საბჭოთა სივრცის ფარგლებში ხდება ის, რომ კრიტიკა იცვლება, ხდება ოდნავ რბილი და ამაზე, რა თქმა უნდა, დაუყოვნებლივ რეაგირებენ ახალგაზრდა მხატვრები. აღნიშნოთ რამდენიმე ფაქტორი, რომელიც დამახასიათებელია ამ თაობისთვის. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ნახატში და ფერწერაში მხატვრული ენის და სპეციფიკის წინაპლანზე წამოწევა, რაც არ იყო წინა ათწლეულების მხატვრობაში. ასევე ის, რომ 50-იანელები უარს ამბობენ ვაკირებული, შელამაზებული რეალობის ან ფოტოგრაფიული სიზუსტით ასახვაზე, რამაც ნატურალიზმამდე მიიყვანა საბჭოთა მხატვრობა. ისინი ამაზე არ ხატავენ ამ ტიპის ნამუშევრებს. და ასევე უარს ამბობენ იმ დიდაქტიკურ სიუჟეტურ თხრობითი ხასიათის სურათებზე, რომელიც ყველაზე მეტად იყო გავრცელებული 30-იან და 40-იან წლებში. და როგორც აღნიშნეთ, დაინტერესდებიან იმპრესიონიზმით, მაგრამ ამავე დროს ამ თაობასთან პირველად ჩნდება აბსტრაქციონიზმი, ჩნდება კოლაჟი და ამ მხატვრული პრობლემატიკის გააზრება და მათი ინტერესი მიმართულია სპეციფიკურად მხატვრული საკითხების და არა ხელოვნების იდეოლოგიური ღირებულებისკენ. და რაც ალბათ ყველაზე მთავარია, რომ ეს არის ინდივიდუალური ძიებების თაობა. ანუ არა კოლექტიური, არამედ თითოეულ მათგანს აქვს საკუთარი მხატვრული ინტერესი. ისინი აბსოლუტურად განსხვავდებიან ერთმანეთისგან და ინდივიდუალურ ერთმანეთისგან სრულიად დამოუკიდებელ მხატვრულ ამოცანებს ავითარებენ თავენთი შემოქმედების და ძალიან საინტერესო შემოქმედებით ევოლუციის მანძილზე.
კრიტიკის ყურადღება თავიდანვე მიიპყრეს, როგორც აღნიშნეთ, იყო დადებითი შეფასებაც, უმეტესად დადებითი შეფასებაც, იყო ძალიან მკაცრი შეფასებებიც, მაგრამ ალბათ ყველაზე ტიპიურია და კარგად გამოხატავს ამ სიახლეს ხელმოაწოდნე რენე შმერლინგის მიერ ნათქვამი, მათი ერთ-ერთი პირველი 50-იანების ერთ-ერთი პირველი გამოფენის შემდეგ შეფასება, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ეს კედლები დატოვა ბიოსფერმა საღებავებმა და მათზე ნამდვილი ფერები აელვარდნენ. ანუ ის სიმდედრე პალიტრის, რაც მოიტანა 50-იანთა თაობამ, იყო არაჩვეულებრივად გასახარი ამ ხელმოაწოდნისთვის, რომელიც ძალზედ კარგად აანალიზებდა იმ პროცესებს, რაც ხდებოდა მანამდე და ამიტომ მას უხარია, რომ ყავისფერი მხატვრობა შეცვალა ფერწერამ. თუმცა ხშირი იყო ბრალდება ექსპერიმენტატორობაში. ედმონდ კალანდაძის სტუდენტობა გრძელდება 10 წელზე მეტი. ხან ფიროსმანის სიყვარულში სდებენ ბრალს, ხან ვან გოგის ფერწერულ ექსპერიმენტებში და არაფრით არ აძლევენ სამხატვრო აკადემიის დიპლომს, ვიდრე ამ სურათს, რომელიც გვერდით არის გამოფენილი და თქვენ ეკრანზე ხედავთ. ზურაბ ნიჟარაძის პორტრეტს არ გააგზავნის მოსკოვში ახალგაზრდულ გამოფენაზე. იქ მიიღებს ეს სურათი პირველ ჯილდოს და მხოლოდ ამის შემდეგ თბილისის სამხატვრო აკადემიაში, უკვე სხვა ნამუშევარში, ტატიანა მახარაძის პორტრეტში, როგორც იქნა მისცემენ დიპლომს ედმონდ კალანდაძეს. ალექსანდრე ბანძელაძე, ჯიფსონ ხუნდაძე გარიცხეს სამხატვრო აკადემიიდან, მე უკან მიიღეს, მაგრამ ეს იყო მათთვის ძალიან დიდი უსიამოვნება. ჯიფსონ ხუნდაძეს ასევე ჰქონდა ძალიან ბევრი პრობლემა შექმნილი ოფიციოსთან, იმის გამო, რომ სასამართლო კრებაზე, რომელიც გაიმართა სამხატვრო აკადემიაში დავით კაკაბაძის წინააღმდეგ, მან იგი წამოდგა და საჯაროდ დაიცვა ეს მხატვარი და ამის გამო მისი ნამუშევრები მოიხსნა გამოფენიდან და საკმაოდ გაუწყრა მას აკადემიის მართველობა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს პრობლემები მათ ხდებათ, მათაც, ისე როგორც შემდგომი თაობის არაერთ წარმომადგენელ მხატვარს, მაგრამ ერთიც აღნიშნოთ, მათი საერთო თვისება უკვე პიროვნული, ეს არის უკომპრომისობა და ეს არის არაჩვეულებრივი სითამამე და ის სიჯიუტე ხელოვნების ერთგულებისა, გამოხატული ხელოვნების ერთგულებაში, რაზეც ისინი არც ერთ ეტაპზე არ იტყვიან ვარს და ამიტომაც შექმნიან ერთ-ერთ ყველაზე მშვენიერ მონაკვეთს ქართული მხატვრობის ისტორიაში. ეს წიგნიერი და პრინციპული პიროვნებები არიან, რომლებიც უკან არ დაიხევენ. ამიტომ საუბარი მათზე დავიწყოთ ამ ნამუშევრიდან, რომელიც ეტაპურია ზოგადად ქართული მხატვრობისთვის და ამ თაობისთვის. ეს გახლავთ ზურაბ ნიჟარაძის პორტრეტი, შესრულებული ედმონდ კალანდაძის მიერ 1955 წელს. ეს ძალიან ადრეული პერიოდია კალანდაძის შემოქმედებაში. ის ინტენსიური ფერწერული ძიებები, რომელსაც შემდგომ განავითარებს, აქ ჯერ კიდევ არ არის, მაგრამ არის ერთი რამ, რაც უცხოა საბჭოთა მხატვრობისთვის. არაჩვეულებრივად დამაჯერებელი და ბუნებრივი მხატვრული სახე ახალგაზრდა მხატვრისა, რომელიც დგას ამ პორტრეტზე. ის არ არის გაბრწყინებული ბედნიერებით, როგორც კორნელი სანაძის მეჩაიევ ნახეთ, მაგრამ დამაჯერებელია. ანუ ბრუნდება ის, რასაც მხატვრული დამაჯერებლობა ჰქვია, არა ესეთი სიყალბე და საჩვენებელი ბედნიერება ადამიანებისა, არამედ არაჩვეულებრივად საინტერესოდ გააზრებული ახალგაზრდა მხატვრის სახე, მოცემული ძალიან საინტერესო ფერწერით. მერე და მერე შემდგომ, უკვე 60-იანი წლებიდან, ედმონდ კალანდაძე დაისახავს ურთულეს ფერწერულ ამოცანებს და ამ ამოცანებს იგი მთელი თავის ხანგრძლივი შემოქმედების მანძილზე სამწუხაროდ აგვისტოში გარდაიცვალა წინა წლის, მაგრამ აი მოყოლებული 50-იანი წლებიდან ბოლომდე იყო არაჩვეულებრივად პრინციპული და არც ერთ ეტაპზე არ წავიდა კომპრომისზე, არც ერთ ეტაპზე არ გაიიოლა მხატვრული ამოცანა. ანუ მთელი 60-იანი, 70-იანი, 80-იანი წლები არის აი ურთულეს პრობლემასთან ჭიდილი, რასაც ჰქვია უაღრესად ინტენსიურ ფერში ფორმის და სივრცის მოდელირება. და 80-იანი წლების ბოლოდან უკვე აღწევს იმ აბსოლუტურ სიზუსტეს და მხატვრულ დამაჯერებლობას, რომელიც ჩანს მის საუკეთესო ნამუშევრებში. ყოველთვის ყველა ეტაპზე მისი შემოქმედების არის არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი ასახვის საგანი და მისი განცდა
ძალიან ღრმა, ძალიან პოეტური და ამავე დროს არაჩვეულებრივად გამომსახველი და ექსპრესიული. Და ის ფაქტორი, რომელიც ალბათ მან ერთადერთმა მიიღო ამ თაობაში, ეს გახლავთ. Ის რომ აი როცა ჩვენ ვუყურებთ ამ ნამუშევარს, ხო თვის ზვინები ეს მის ერთ-ერთი საყვარელი მოტივია, რომელიც არაერთხელ დახატა და ძალიან ბევრჯერ მუდმივად უბრუნდებოდა თვის ზვინებს, ნაბდიანი ცხენოსნების სვლას, მიტოვებულ სახლს, ან გზაზე მიმავალ მარტოხელა ფიგურას. ეს ის თემებია, რომელიც სულ ხვდება კალანდაძესთან. აი აქ როცაც ვუყურებთ ამ თვის ზვინს, ვხედავთ რომ ეს არ არის ილუზორულობაზე, მიბაძვაზე ორიენტირებული ფერი. თვის ზვინი ამ ფერის არასდროს არ არის, ისე როგორც არ არის ხელურჯი. მაგრამ ამაში არის სწორედ უდესი ძალა და ძალა მისი მხატვრობის, რომ არა მიბაძვით, არამედ აბსოლუტურად ზუსტი და დამაჯერებელი მხატვრული გარდასახვით შეგექმნათ გამოსახულება, რომელსაც ხედავთ. ამავე დროს არჩეულებრივად დიდი უნარი მისი საგნობრივი სიმყარის და ფორმის საოცარი პლასტიკური შექმნების გადმოცემისა ასეთ ფერში. ასეთ ინტენსიურ ძლიერ ფერში, რომელიც ფოვისტების შემდეგ მსოფლიო მხატვრობაში ასეთ ინტენსივობით არ გაჟღერებულა და სამართლიანობა მოითხოვს აღნიშნოთ, რომ ფოვისტებთან ასე ჰარმონიულად არ შეხვდება. ყოველ შემთხვევაში დასაწყის ეტაპზე. Როგორც ეს შეუძლია მას ერთ-ერთ უდიდეს ოსტატს და ერთ-ერთ საუკეთესო მხატვარს თანამედროვე ქართული მხატვრობის ისტორიაში, რომ შექმნას ესეთი არაჩვეულებრივად დამაჯერებელი ფერწერული ტრანსფორმაცია. ასევე ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო წარმომადგენელი ამ თაობის, თენგიზ მირზაშვილი, საყვარელი ჩუბჩიკა, რომელიც ესეთივე განუყოფელ ნაწილად იქცა ქართული რეალობის, როგორც ხევსურული ფარდაგები ან ხის აივნები თბილისში. ის არის ერთ-ერთი პირველი აი ამ თავისი ექსპერიმენტატორობით ცნობილ თაობაში, რომელიც თავიდანვე მიაგნებს თავის ასახვის საგანს მოტივებს, რომელიც მთელი მისი შემოქმედების მანძილზე უცვლელი დარჩება. ეს არის ძირითადად სოფლის პეიზაჟები, ადამიანები, ცხვრები, პატარა სახლები, დეფორმირებული ხეები. თავიდანვე მიაგნებს ასევე მეთოდს, მაქსიმალურად გაამარტივებს ფორმას და თავიდანვე გამოავლენს უნარს, რომელიც მთელი მისი შემოქმედების მანძილზე დარჩება და ალბათ კავშირშია იმ აბსოლუტურ სმენასთან და გემოვნებასთან, რომელიც ჰქონდა ამ მხატვარს. შეუძლია ყველაზე მარტივი ლაქა და შტრიხიც კი უზუსტესად და დამაჯერებლად გადაიყვანოს გამოსახულებაში. ამიტომ ამ თვალსაზრისით ეს არის ერთ-ერთი მშვენიერი ნაწილი 50-იანელებისა თენგიზ მირზაშვილის მხატვრობის სახით წარმოდგენილი. მას ხშირად ადანაშაულებენ, რომ მუდმივად ერთი და იგივე სიმეურებსო, ის ასეა. ეს ნამდვილად ხატავს ერთსა და იმავეს, მაგრამ როგორც ყოველ ჯერზე, როცა მოვა გაზაფხული ან ზაფხული ან შემოდგომა, ჩვენ მოვიხიბლებით ყოველ ჯერზე იმ სილამაზით, რაც მოაქვს თითოეულ სეზონს, ასევე არის. მისი სურათებიც მოდის აბსოლუტურად გაუნელებელი ემოციით ხდება ყოველ ჯერზე ახალი და ახალი შემოდგომის ან ახალი და ახალი ზამთრის ნახვა შესრულებულის თენგიზ მირზაშვილის მიერ. როგორც მისი შვილი ამბობს, ეს კარგი შედარება მოჰყავს, ხომ შეიძლებაო იმღერო ერთი და იგივე სიმღერა, მაგრამ ყოველ ჯერზე სხვადასხვანაირად და თან ყოველ სიმღერასთან ერთად დახვეწო. ასევე არის თენგიზ მირზაშვილის მხატვრობა. ასევე ძალიან საინტერესო წარმომადგენელი 50-იანელთა თაობისა ჟანგო მეძმარიაშვილი, რომელიც ახალგაზრდა გარდაიცვალა, შედარებით ნაკლებად იფინებოდა და ამიტომ შედარებით ნაკლებად არის ცნობილი საზოგადოებისთვის, თუმცა ესეც არის არაჩვეულებრივად საინტერესო მაგალითი ფერწერული აზროვნების, მისი მშვენიერი სურათი მეათე სართული, სადაც ორი ახალგაზრდა გადახვეული ერთმანეთზე ხელით ხედან ძალიან მაღალ სიმაღლეზე, მშენებლობაზე, როგორც ჩანს, და არის არაჩვეულებრივად გადმოცემული ემოცია აი ამ ახალგაზრული უდარდელობის, რომ არც ამ სიმაღლეს ეშინიათ, იყურებიან სადღაც ზემოთ, საოცრად პოზიტივის, დიდი პოზიტივის მატარებელი სურათია და ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო მის შემოქმედებაში. ჯიპსონ ხუნდაძე და ალექსანდრე ბანძელაძე ძალიან საინტერესოები არიან იმ თვალსაზრისით, გარდა მათი მხატვრული რანგისა, რომ ისინი პირველები იწყებენ აი ამ პერიოდში მუშაობას აბსტრაქციაში. აბსტრაქცია, რომელიც წარმოუდგენელი რამ იყო 30-იანი 40-იანი წლების საბჭოთა ხელოვნებაში და კაკაბაძის შემდეგ ქართულ მხატვრობს აბსტრაქციაში აღარ უმუშავიათ. მას აქვს არაჩვეულებრივად საინტერესო ვარიანტი ესეთი აბსტრაქტული ექსპრესიონიზმისა, როგორც სამსონ ლეჟავა უწოდებს, ლენდ არტი, ფერწერული
ევროპული ლენდარტი, ტრანსფორმირებული მისი საყვარელი გურის ბუნება აბსტრაქტულ პეიზაჟად და ამის არაერთი ვარიაცია შეიძლება ვნახოთ მისი ხანგრძლივი შემოქმედების მანძილზე, ეს ახლაც აგრძელებს მუშაობას და ძალიან საინტერესოა. და ალექსანდრე ბანძელაძე, რომელიც ასევე დაინტერესდება აბსტრაქციით, და თქვენ აი გვერდით არის გამოფენილი, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ის განვითარება, რომელიც მან გაიარა. Абсолютно реалистური ნამუშევრებიდან, რომელთაც დაიწყო თავის მოღვაწეობა, ეს თამარა ბაკელიას პორტრეტი გახლავთ, აი ამ ტიპის სურათებამდე და აბსტრაქციამდე, რომელიც ასევე არის გამოფენილი ჩვენთან. ავთოვარაზი, გარკვეულად ცალკე მდგომი ფიგურა, მას ფერწერული ამოცანები არ აქვს, მაგრამ აქვს ის ძალიან დიდი ღირსება მის შემოქმედებას, რომ ეს არის საბჭოთა მხატვრის, ქართველი მხატვრის ყოველ შემთხვევაში პირველი მცდელობა პოსტმოდერნისტულ კულტურასთან ინტეგრაციისა. ის აკეთებს კოლაჟს, ინტერესდება ამ ტექნიკით, არაჩვეულებრივად საინტერესო ვარიაციებს ასრულებს და თავის ცხოვრებით და თავის მხატვრობით მიეკუთვნება ნონკონფორმისტების რიგებს, ანუ ეს უფრო ის მიმართულებაა, რაც უფრო მეტად გავრცელდა მოსკოვში, რუსეთის ხელოვნებაში და კონკრეტულად მოსკოვში. Underground-ი, რომელმაც ძალიან დიდი ფართო გაქანება მიიღო ამ პერიოდის რუსულ მხატვრობაში და თქვენ გახსოვთ 1960 წელს რუსი ავანგარდისტების გამოფენაზე ნიკიტა ხრუშოვის ვიზიტი, რომელიც მივიდა თავის ამალასთან ერთად, დაათვალიერა გამოფენა და იმდენად აღშფოთდა, რომ დაიბარა ეს მხატვრები და იქვე ისეთი სიტყვებით გამოლანძღა, რომელსაც აქ ჩვენ ვერ გამიმეორებთ, რა თქმა უნდა. აი საქართველოში ამ მემართულებით მუშაობს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მხატვარი ავთოვარაზი. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი ამ თაობისა ზურაბ ნიჟარაძე. Пико, როგორც მას პიკასოს სიყვარულისთვის დაერქვა თავიდან და მერე პიკო დარჩა პიკასოდან. Თავიდან მასაც აქვს აი ეს ინტენსიურ ფერში მუშაობის ინტერესი და საინტერესო თავით არებს საკმაოდ, მაგრამ მერე ერთგვარად ანებებს თავს ამძიებებს, მეაგნებს რაფინირებულ, შედარებით მშვიდ გამას და ხდება ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი თბილისური მხატვარი ამ თავზე გაწონასწორებული ფერწერით და არჩეულებრივად გამოსახველი სახეებით, განსაკუთრებით პორტრეტებით, პირველ ეტაპზე შესრულებული პორტრეტებით, შესულიერების გადმოცემის ძალიან დიდი უნარით. გურამ ქუთათელაძე არაჩვეულებრივად მაღალი მხატვრული კულტურის მქონე ხელოვანი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გააზრება სეზანის რეფორმისა ქართულ მხატვრობაში. ცივი თბილი ფერების კონტრასტის და ფორმის გეომეტრიზაციის ინტერესით, სამგანზომილებიანი სამყაროს ორგანზომილებაზე გადაყვანის მისი არაჩვეულებრივად საინტერესო მეთოდით, უნდა აღნიშნოთ, რომ მან განათლება მოსკოვში მიიღო სურიკოვის სასწავლებელში და ეს არის არჩეული მკაცრი სასწავლებელი, ამიტომ მას აქვს მის შემოქმედებაში გვაქვს თითქოს ურთიერთგამომრიცხავი ორი რამ მოცემული. ერთის მხრივ ეს არის არაჩვეულებრივად ნოვატორი მხატვარი და მეორე მხრივ ასევე არაჩვეულებრივად აკადემიური. და ამ თვალსაზრისით მისი აზროვნება ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ნიმუშია 50-იანელებში. ეს ისევ ზურაბ ნიჟარაძე. და გრაფიკა, რომელიც ასევე ძალზედ საინტერესოდ განავითარეს ამ თაობის წარმომადგენლება, რევათარხან მოურავი, ლევან ცუცხირიძე ფორმის განზოგადების არაჩვეულებრივად დიდი უნარით. ზურაბ ლეჟავა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნამუშევარი მისი ილუსტრაციების სამანიშვილის დედინა ცვალისთვის. და დიმიტრი ერისთავი, რომელმაც ესეთი ალბათ ერთადერთმა შეიძლება ითქვას ქართულ მხატვრობაში, ყოველ შემთხვევაში ძალიან საინტერესო დასახა ის, რასაც ქვია თბილისი, თბილისელები, ეს პოზიტიური ყოფა ამ ადამიანებისა და ყოველთვის ღიმილის მომგვრელი და გამომწვევი სურათები, რომელსაც ის აკეთებს. თავის შემოქმედების მანძილზე დღევანდელი დღის ჩათვლით მუშაობს ძალიან საინტერესოდ და განსაკუთრებით საინტერესოა მისი ამ ტიპის პორტრეტები, რომელიც ძალიან პოპულარულია ზოგადად ამ თაობაში, ამ ფანქარში მუშაობა და მისი ერთ-ერთი საინტერესო მაგალითი მეუღლის კაპიტანი ნათელა ერისთავის პორტრეტი. ისე როგორც ეს გამოწყობილი მოდური თბილისელი ქალბატონები პალტოებში და თავსაბურავებში, რომლებიც ასე კოხტად მეაბიჯებენ ქუჩაში. ანუ დასკვნისთვის მე მგონი ძალიან გამიგრძელდა სიტყვარისთვისაც ბოდიშს ვიხდი, უნდა აღნიშნოთ ერთი რამ, რომ აი ამ დაახშულ სივრცეში 50-იანი წლების მეორე ნახევრიდან ამ თაობის ასპარეზზე გამოსვლა, ეს არის
სუფთა ჰაერში ასუნ თქვა საბჭოთა ხელოვნების ქართული ხელოვნებისთვის, ქართული მხატვრობისთვის. ამ თვალსაზრისით მათ უდიდესი გავლენა მოახდინეს და პრაქტიკულად კარდინალურად შეცვალეს შემდგომი განვითარება და სხვა მიმართულება მისცეს ხელოვნებას. ისინი აი თავის ძალიან თამამი ფერწერული ძიებებით ედებიან საფუძვლად შემდგომში 60-იანელების, 70-იანელების და 80-იანელების მხატვრულ ძიებებს, როდესაც რეალურად ხდება პირველი და უკვე წარმატებული მცდელობები, რომ საბჭოთა ქართული მხატვრობა უბრალოდ მოექცეს პოსტმოდერნისტულ სივრცეში. მასთან ინტეგრაციის შემდგომი ცდები არის ინსპირირებული და ინსპირირებული ამ თაობის მიერ და სტიმული ნამდვილად მათგან მოდის. ამიტომ ჩვენ ალბათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უნდა ვუთხრათ მათ მათი შემოქმედებისთვის. დიდი მადლობა ეროვნულ მუზეუმს ამ პროექტის განხორციელებისთვის, ვინაიდან გამოფენა იყო ძალიან კარგი საშუალება. ასე ერთად წარმოგვედგინა ეს ავტორები და ბოლომდე მაქსიმალურად ესე ფრთხილად გვეჩვენებინა ის რეფორმა, რომელიც მათ მოახდინეს ქართულ მხატვრობაში. Და ამით შექმნეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მონაკვეთი თანამედროვე ქართული ხელოვნებისა. Მე თქვენ გიხდით დიდ მადლობას თქვენი ყურადღებისთვის.